çarpılıyor. Çarpılıyor. İsminiz? Gesmeyit. Sevgi. Ben duvarı muhadit. Şebet seviyorum. Sayın Tire Suygoz. Bu şiir verişe de kuşun için titro. Şehir Rakonda Prokuratura Sende. Sıda. Tüken tanımak, tüken smakladı. Komisiye laparaki. Da. Ეს არის მე გაჩვენეთ პრეზენტაციას, თუმცა ეს არ არის მთავარი, მაგრამ პრეზენტაციაში რაღაც არის. ეს არის პრეზენტაცია, რომელსაც მე უკრაინაში რამდენიმე ადგილას ვაჩვენე, მათ შორის მთავრობის წევრებს. მე მქონდა შეხვედრები, ბევრი შეხვედრა მქონდა, სამი დღის განმავლობაში ალბათ დილიდან საღამომდე შეხვედრები იყო. Პრემიერთან, მინისტრებთან, ბიზნესის წარმომადგენლებთან, სხვილ საშუალო ბიზნესთან, უბრალოდ რა ქვია, მაიდანის აქტივისტებთან, ჟურნალისტებთან, სტუდენტებთან და გარდა ამისა, ექსპერტებთან ასევე ვსაუბრობდი და ეს არის საბოლოო ჯამში ამ ჩემსაც მოგვითხრობ და ხა ეს უფრო ეხება ეკონომიკურ სიტუაციას, ვიწრო გაგებით ეკონომიკურ სიტუაციას, თუმცა ეს ეკონომიკა სუფთა სახით არ არსებობს, ეს რაღაც სახელმწიფოებში წერია მარტო, ეს არის ეკონომიკის სახელმწიფო, ეკონომიკა არის პოლიტიკის, სამართლის, ეკონომიკის, ყოველდღიური ცხოვრების და ყველაფერი ჩვენი ქმედების ნაზავი ცხადია და გადაჯაჭვულია ყველაფერი, ისე როგორც სუფთა სახით პოლიტიკა არ არსებობს რაღაც ვაკუუმში. და სიმართლე რომ გითხრათ, მე ანუ ეს არის ერთადერთი ქვეყანა, რომელშიც ყოფილვარ. ეს არის ერთადერთი ქვეყანა, რომელშიც მე მინახია მიცდია რაღაც ჩამოყალიბდა, ანუ რა უნდა გაკეთდეს. და მინდა გითხრათ, რომ ასეთ ცუდ მდგომარეობაში ყოფი ქვეყანა პირველად ნახე. პირველად ნახე ასეთ მდგომარეობაში ყოფი ქვეყანა. და საერთოდ შეიძლება ითქვას, რომ არ ვარ დარწმუნებული, რომ არსებობს მარტივი და თუნდაც არამარტივი გზა, როგორ შეიძლება უკრაინა გამოვიდეს იმ სიტუაციაში, რომელშიც არის. საქმე იმაშია, რომ უკრაინის ეკონომიკაში, აი რაც კი პოსტსაბჭოთა, პოსტსოციალისტურ ქვეყნებში შეიძლება ცუდი ყოფილიყო, ყველაფერი შეიძლება ითქვას ასე დაგროვებულად არის განხორციელებული. აბა როგორ მუშაობს ეს? აი ეს არ მუშაობს. ესეც არ მუშაობს. მეც ვინმე მიცის როგორ მუშაობს ეს? რომ პრეზენტეიშენ მოდში რო იყოს და მე რო გადავფურცლო. აა და ეს და მე ამას ვაჭერ. აჰა. ხო, ეს არის როგორ გამოიყო. ისე აი ეს სინათლე რო ჩავაკროთ აქ, კარგი იქნება. თან სინათლე რა საჭიროა, რომ რომ გაცხლდეს ოთახი. ოთახი ისე გაცხლდება. ეს არის როგორ გამოიყურებოდა, საბჭოთა კავშირის ქვეყნები ერთსულ მოსახლეზე სიმდიდრის მიხედვით სხვადასხვა დროს, ანუ ბოლო ეში ლაპარაკია, ანუ ბოლო საბჭოთა და პოსტსაბჭოთა პერიოდზე. სხვა შორის არსებობს ეგეთი ლეგენდა, რომ საქართველო იყო ყველაზე მდიდარი ქვეყანა. ეს არის ტყუილი. საქართველო არ იყო ყველაზე მდიდარი ქვეყანა. საქართველო იყო შუაში ზუსტად. აი საქართველო. აი ეს იყო საქართველო. და საქართველომდე იყო 7 ქვეყანა და საქართველოს შემდეგაც იყო 7 ქვეყანა. ზუსტად შუაში ვიყავით. სიმდიდრით ერთ სულ მოსახლეზე. მაგრამ ჩვენ ახალ შემთხვევაში უკრაინაზე ვსაუბრობთ.
უკრაინა იყო მეხუთე, მეშვიდე და დღეს არის მეცხრე. Да, ეს იგივე ძალიან როგორ დაალაგებული აი უკრაინა როგორ ჩამოიჩოჩა და აი მათეს სახარებაში არის ეგეთი ფრაზა რომ პირველები იქნებიან ბოლოები და ბოლოები იქნებიან პირველები უნდა დაახლოებით და აი ეს მაგალითია როგორ ხდებოდა განაწილება ქვეყნებისა აი ამ სპექტრში ასე ვთქვათ ხო აა ყველაზე დიდრების ოთხეული ეს არის ბალტიის ქვეყნები და რუსეთი მათ შეინარჩუნეს ეს ლიდერობა თუმცა რუსეთი ჩამორჩა ამხრივ ჩამორჩა იგივე ლიტვას მათ შორის უფრო ნაკლები განსხვავება დღეს უფრო დიდი განსხვავება რუსეთ ლიტვას შორის და ქვია და ვინც იყო აუტსაიდერი ну აუტსაიდერიც, ну, და აუტსაიდერების ჯგუფიც დაახლოებით იგივეა, ხო? ტაჯიკეთი არის ბოლო ადგილზე. ეხლა, რატომ არის ეს უკრაინის ესეთი ცუდი ადგილი საინტერესო? იმიტომ რომ უკრაინაში განსხვავებით საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთის, მოლდავეთის, უზბეკეთის, ყირგიზეთის ხო, აი ესა, არ ყოფილა არავითარი სამოქალაქო დაპირისპირება, არ ყოფილა ეთნიკური წმენდა, არ ყოფილა ომი, არ ყოფილა არავითარი ოკუპაცია. ანუ ის ესე წნარ სიტუაციაში ვითარდებოდა და ამიტომ ასე ვთქვათ, არ შეიძლება დავაბრალოთ არაფერს. ხო? ანუ არ შეიძლება დავაბრალოთ დაუშვათ რომ რაღაც დაგარგეს ტერიტორია, ან რომ იქ ეთნიკური კონფლიქტი რაღაც ხალხი გადაადგილდა. არაფერი ეს არ მოხდა რა. მოხდა, ну, ეხლა წელს როგორც ვიცით პირველად. Да, თუ ჩვენ დავთვლით 94 წლიდან 2012 წლამდე, რატომ 94 წლიდან 94 წელს ძირითადი კონფლიქტები პოსტსაბჭოთა ქვეყნებში დამთავრდა, ანუ აფხაზეთის ომი მაგალითად, დნესტრისპირეთის ომი, ფერგანის ველზე, როგორც ყირგიზეთში, ასევე უზბეკეთში ეთნიკური კონფლიქტები და ასე შემდეგ. ამიტომ 94 წელი არის, უკვე 94 წელიდან იწყება ასე თუ ისე მშვიდობიანი განვითარება. ანუ ერთადერთი რაც მოხდა ამ პერიოდში იყო ომი რუსეთისა და საქართველოს ომი და ნუ ეხლა ეს ყირიმის ოკუპაცია. ამიტომ თუ ჩვენ ავიღებთ 2012 წელს აღმოჩნდება რომ აი ეს არის ზდის საშუალო ტემპი, გასაშუალებელი აი ამ პერიოდის განმავლობაში, ხო, 94-დან 2012 წლამდე. აღმოჩნდება რომ უკრაინა არის ბოლო ადგილზე. ანუ 94 წლიდან დღემდე უკრაინაზე ნელა არც ერთ ქვეყანას არ გაზრდილა. ანუ ყირგიზეთმაც გაუსწრო, მოლდავეთმაც გაუსწრო, ტაჯიკეთმაც გაუსწრო. და მინდა ასევე გაჩვენოთ, რომ ეს არის აი ლიდერი ქვეყნები ეკონომიკური ზრდის ტემპით. ეს არის აზერბაიჯანი, სომხეთი და საქართველო. და მერე მოდის ბალტიის ქვეყნები, ბელორუსია, ყაზახეთი და ეს აი მაგალითად საქართველოს, რუსეთის საშუალოს და ამ პერიოდის და ესე იგი უკრაინაში როცა ამას ჯერ უყვებოდით, დაუშვათ თუ არ ვაჩვენებთ, იცოდეთ ხო ეხლა გასაგები ხარ ჩვენ ნავთობი არ გვაქვს, მაგრამ ნავთობი არ აქვს არც სომხეთს, არც საქართველოს, არც ლიტვას, ლატვიას. ლიტვას, ლატვიაზე იზახდნენ რომ ნუ მაგენ ევროკავშირში შევიდნენ, მაგრამ ნუ საქართველოს და სომხეთის მაგალითი აქ ვერაფერს ვერ იზავ, ხო? და მინდა გითხრათ რომ საქართველოში რომ ომი არ ყოფილიყო, ცხადია. ეს საქართველოს აქ ექნებოდა ასეთ ადგილას. და საქართველოს პერიოდი, ну, ამაზე სხვა შორის, ალბათ ერთვეში მექნება ასე მოხსენება საქართველოს ეკონომიკაზე და მობზანდით და საქართველოში ეს ორ ნაწილად იყოფა. ერთი ეს არის ეკონომიკური ზრდა, ანუ ეს არის საშუალო ზრდა, სადაც არის 6.5 და რაღაც პროცენტი, ну, თითქმის 7-მდე და იზრდება ორ ნაწილად იყოფა 2002-მდე და 2003-დან და მერე. და პირველი ცოტა უფრო ნელი იყო, მეორე ცოტა უფრო სწრაფი იყო, ანუ საშუალო არის ეს. უკრაინა 1990 წელს იყო ისეთივე დიდარი ერთულ მოსახლეზე როგორც პოლონეთი.
ну ცოტა უფრო ну რაღაც პატარა გასხმა შეიძლება იყოს. ეს როგორ გაიზარდა უკრაინის ეკონომიკა და ეს როგორ გაიზარდა პოლონეთის ეკონომიკა. დღეს პოლონეთი არის სამჯერ უფრო მდიდარი უკრაინაზე. Ну ладно, პოლონეთი არის საშუალო დონის ევროპული სახელმწიფო თავის შემოსავლებით და უკრაინა არის აი აქ სამჯერ უფრო ღარიბი. ა მაგრამ პოლონეთი იყო ერთ-ერთი ყველაზე კარგი ანუ პოლონეთი იყო პიონერი ეკონომიკური რეფორმების იქ ბალცეროვიჩმა, არა მარტო ბალცეროვიჩმა, ხმებმაც იქ ჩაატარეს ძალიან ღრმა რეფორმები, ეს რომ დაიწყო ფაქტურად 90 წელს 99-ში კი და პოლონეთი იზრდებოდა ძალიან მაღალი ტემპით. ფაქტურად მან ღარიბი ქვეყნიდან შეძლო შესულიყო საშუალო სიმდიდრის ქვეყნების ქვეყნების რიგში. და მაგრამ არა მარტო პოლონეთმა გაუსწრო, ანუ ევროპაში არის ევროკავშირში არის ახლა ორი ყველაზე ღარიბი ქვეყანა არის ბულგარეთი და რუმინეთი. და საერთოდ ითქმება რომ მათი ეკონომიკური პოლიტიკა არის აბსოლუტურად წარუმატებელი და გაუგებარი რა უნდა გაკეთდეს რომ უკრაინა რომ ბულგარეთი და რუმინეთი იზრდებოდნენ სწრაფად და საერთოდ ნელა იზრდებიან და ეს აი როგორც აი ეკონომისტები ზოგადად ეს კატასტროფა რაც როგორც რა არის ბულგარეთი როგორც შეიძლება იყოს კარგი მაგალითი და მე იმას დავუბრუნდები და ბულგარეთს მას გაუსწრო რომელიც უფრო ღარიბი იყო და რუმინეთი კიდე უფრო ღარიბი იყო და რუმინეთს მას გაუსწრო. არა. აქ მინდა გაჩვენოთ ერთი სურათი, რომელიც ანუ ეს შეიძლება თქვა, რომ ეს არის ციფრები, ეს არ არის სწორი, ეს სტატისტიკა იტყუება. ამის დაჯერება არ შეიძლება, სიამბლეში ესე არ იყოს, საბჭოთა კავშირის სტატისტიკა რა ვიცით. არსებობს ასეთი ალტერნატივა. აი ზვიად ხორგაშვილმა მოძებნა ეს ალტერნატივა. ანალოგია არის რამდენიმე ასეთი, ანუ შეიძლება თქვენ გადაიღოთ დედამიწის სურათი ღამით კოსმოსიდან. და რაც უფრო მეტი შუქიანთია, მით უფრო განვითარებული ეკონომიკა. და არის ცნობილი სურათი სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეისა, სადაც სამხრეთ კორეაზე კორეა სულ ბრძვინავს და ჩრდილო კორეა არის ჩაბნელებული და მარტო კომპარტიის გენერალური მდივნის სასახლე აბჟუტურებს. აქ სურათს შემდეგ ჯერზე გაჩვენებთ, მაგრამ აქ არის აი ესეთი საინტერესო სურათი. ეს არის როგორ გამოიყურებოდა აღმოსავლეთ ევროპა 92 წელს და 2002 წელს. აი ეს არის ვარშავა და ეს არის კიევი. და შეგვიძლია ნახოთ, რომ 2012-ში უკრაინა არის, ну, საკმაოდ განათებული და პოლონეთი ну, ცოტათი ნაკლებად შეიძლება. და ეს არის, ქვია, მოლდავეთი, აქ არის და ეხლა, ახლა კი 12 წლის წინ, ეხლა უკვე უფრო დრამატული იქნება განსხვავება. 12 წლის წინ ანუ აქედან 10 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ უკრაინა არის ამაზე შედარებით ჩაბნელებული და პოლონეთი დღვიალებს. პოლონეთიდან ნუ აქ ჩეხეთის ნაწილი. ანუ აი ეს არის მარტივი მაჩვენებელი, ანუ ამას არ ახო ვერ სტატისტიკა საბჭოდა იტყუება არასწორი ციფრები, ესე როგორ დაამუშავეთ, ფესვი ამოიღეთ, გაამრავლეთ აქ ინტა გარაფელი არის საჭირო. უბრალოდ შეხედავ და ხედავ, რომ იყო ასე განათებული და არც ისე განათებული და ეხლა არის არც ისე განათებული და განათებული. તો ეს არის სწორი რეფორმის და სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. ხო. ესე იგი, აი ეს როგორ გაიზარდა უკრაინა? როგორ გაიზარდა უკრაინა? და ეს როგორ გაიზარდა უკრაინა, რომ პოლონეთივით გაზრდილიყო, ან ყაზახეთივით გაზრდილიყო, ეს იასამისფერი, ან ლიტვასავით გაზრდილიყო. იქნებოდა ბევრად უფრო მდიდარი და კერძოდ როგორ გაზრდილიყო პოლონეთის სიჩქარით, ხო? დღეს რუსეთს გაუსწრებდა. და როგორ გაზრდილიყო 8% წლიურის და რო ქონოდა, რაც არ არის ფანტასტიკური შედეგი, მაგრამ ამ პერიოდის განმავლობაში ჩინეთი იზრდებოდა საშუალოდ 11%-ით, ხო? 8% როგორ გაზრდილიყო, დღეს იქნებოდა აი აქ. ანუ ესტონეთის უფრო მდიდარი სლოვაკეთის დონეზე. და რუსეთის დონეს მიაღწევდა 2008 წლისთვის. ეხლა თქვენთვის შეიძლება ეს ისეთი მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ ჩემი მიზანი, როდესაც მე უკრაინაში გამოვდიოდი, გინდა მინისტრებს ხვდებოდი და გინდა
სტუდენტებს ჩემი მიზანი იყო რომ მათ ეგრძნოთ ის ანუ რამდენად ცუდ მდგომარეობაში არიან იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ ხო ასე ვთქვათ დღევანდელ დღეს ვაფასებთ და გონია რომ რაღაც ну машин შეიძლება უფრო კარგი ან машин სიყვა რაღაც 10 წლის წინ როგორი იყო ეკონომიკა 10 წლის წინ ყავოდა არ ყავოდა და ჩემი მიზანი იყო რაღაცნაირად ემოციური გავლენა მომეხდინა უკრაინელებზე რომ მათ ისინი მიუხვდარიყვნენ რა ცუდ დღეში არიან და ჩემი გამოსვლამ კონფერენციაზე რომ მე ჩვენ ჩავატარეთ სწორედ მაგით დაიწყო რომ უნდა მიხვდეთ რა უბედურებაში ხართ გახვეული რა ცუდი შედეგი გაქვთ რომ თქვენ ყველამ გაგისწროთ ანუ არ არის არც ერთი მათი მეზობელი ქვეყანა რომაც მათ არ გაუსწროთ არ არის სიჩქარეში არ არის არც ერთი ქვეყანა ყოფილი საბჭოთა კავშირის რომაც უფრო არ გაუსწრო მათ სიჩქარეში ანუ და ახლა წარმოვიდგინეთ ეს რას ნიშნავს და რატომ არის ეს პრობლემა პოლიტიკური იმიტომ რომ წარმოვიდგინეთ დონეცკის ოლქი რომელიც იცით რომ არის ერთ-ერთი პრობლემული ოლქი აღმოსავლეთ უკრაინაშია ბევრი რუსულად მოლაპარაკე ადამიანია რუსეთი აქტიურად აღუვებს იქ ახლა ეს შულს და დონეცკის ოლქის გვერდით არის როსტოვის ოლქი. 90-94 წელს ან საბჭოთა დროს დონეცკის ოლქი იყო უფრო მდიდარი ვიდრე როსტოვის ოლქი. ხო? დღეს როსტოვის ოლქი არის სამჯერ უფრო მდიდარი ვიდრე დონეცკის ოლქი. და ეს ძალიან დიდ პოლიტიკურ პრობლემას ქმნის, ხო? როდესაც აი შენი ნათესავები ცხოვრობენ იქეთ მხარეს, იგივე ენაზე ლაპარაკობენ და ისინი რატომღა ცხოვრობენ სამჯერ უფრო კარგად? აქ კიდე ცხოვრობ სამჯერ უფრო ცუდად. იქ პენსია აქვს სამჯერ მეტი, აქ არის პენსია სამჯერ ნაკლები. და ცხადია ეს ახალ პოლიტიკურ პრობლემას ქმნის. და ამიტომ საქართველოსაც რომ თქვათ ორი სიტყვა რომ ჩვენ და გესმოდეს მაგალითად რომ თუ ჩვენ იდიოტები ვაკეთეთ რაც ასე ვთქვათ ხდება ზიანთარობის ზოზე ხდება და ეხლა მომრავლდა კიდე ეს იდიოტების შედეგი იქნება ის მაგალითად რომ სომხეთის ეკონომიკა რომელიც ეხლა ჩვენზე უფრო ცოტათ დიდია შეიძლება 10 წელი გავიდეს და ჩვენზე იყოს ორჯერ დიდი და მაშინ სამსაჯავახეთი სად იქნება კიდე საკითხავია ხო უნდა გესმოდეს რომ ამ ყველანაირ ეკონომიკურ განვითარებას აქვს თავისი ძალიან კაფიო პოლიტიკური შედეგები მათ შორის ისეთი რომელიც ჯერ არ ვიცით ეს ლაპარაკობ რაც ადვილად პროგნოზირებადია ანუ რა მოხდა უკრაინაში და რა ასე შეიძლება მოხდეს საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ როცა ლაპარაკობთ დღეს უკრაინაზე, ჩვენ ყოველთვის და ამიტომ მოვიდა ამდენი ადამიანი, ხა მე რომ გამეკეთებინა ვანუატუს ან ტიმორ-ლესტეს ეკონომიკაზე მოხდება, ეჭვი მოხდა პირველ რიგში იქნებოდა ხალხი მარტო და სხვა არ იქნებოდა. ჩვენ უკრაინა იმიტომ გვაინტერესებს, რომ ეს ჩვენ ბეთთან არის დაკავშირებული. რაღაცნაირად იგივე მდგომარეობაშია და ამიტომ ჩვენ ემოციურად განვიცით იმას, რაც ხდება უკრაინაში. და ეს მოხდა უკრაინაში და მნიშვნელოვანია რომ ეს არ მოხდეს საქართველოში. ეს არის როდესაც თავრობა ცდილობს ყველაფერში ჩაერიოს, ანუ დიდი თავრობა, ხო, აი ყველაფერში. რა პრობლემაა სახელმწიფოში? ბავშვები სამბავშვო ბაღში იფსავენ. და რაღაც სახელმწიფო სააგენტო იქნება, რომელიც ამას შველის დაუშვათ, ხო? და ვითომ კარგია. კიდე რა პრობლემაა? აი მაგალითად სახელმწიფო ზვირიგვის. ერთმა გამოიჩინა თავი შარშან ეს თუ შარშან რა ქვია და მოდი ხა სახელმწიფო მაშინ დაუბეჭდოთ ჩვენ და აიფად გავხავდეთ. კიდე რა პრობლემაა? არ ვიცი, ქარი უბერავს. რაღაც გავაკეთოთ, ხო? ეს ეგრევე ეს კეთილი სურვილები ქმნის ძალიან ცუდ შედეგს. რატომ? იმიტომ რომ და ეს არის აი რაშიც მოხვდა უკრაინა და გაუგება როგორ გამოვა და რაც ჩვენს შეიძლება ყოველში ერთ პირველი ეტაპი უკვე დავიწყეთ ამისა. ანუ პოპულიზმი ყველაფერი იქნება, ყველაფერი აი ეს იქნება, პენსიები, ტარიფები, ქუჩები ყველა ხე იქნება ორჯერ უფრო დიდი, ყველა ბაღი იქნება წალკოტი. რა მნიშვნელობა აქვს რაზეა? ამას მოყვება რასაც მე უწოდებ გაუკუღმართებული პოლიტიკური არჩევანი, ანუ უკრაინული ხალხი ყოველჯერზე ირჩევდა არა ყველაზე უფრო დავარქოთ ამას წორ პოლიტიკოს, არამედ ვინც ყველაზე მეც დაპირდებოდა იმ პოლიტიკოს, ხო? ეს პოლიტიკოსები უკვე არჩეულები, პრეზიდენტი იქნება თუ პრემიერი თუ რა მნიშვნელობა აქვს როგორ რა ერქვათ, ესენის დიდენ ბიუროკრატიას შემოქონდათ ახალი გადასახადები
უკრაინის შემთხვევაში იწებდნენ და საქართველოსი ჯერ არ დაგვიწყია, მაგრამ თუმცა რაღაც პროცენტით რაც მოხდა ცუდი, მაგრამ იწებდნენ ენერგეტიკის სუბსიდირებას, ქონდათ აბსოლუტურად იწებდნენ არაბალანსირებულ ესე პოპულისტურ სოციალურ პოლიტიკას, გავზარდოთ პენსიები, მივცეთ ყოფილ სამართალდამცავებს დიდი პენსია, რომ ყველა მიცოდეს, რომ ეს ასე შემდეგ. ბიუროკრატია გაზრდილი ნიშნავს მეტ კორუფციას, რომელიც საშინელია უკრაინაში, ნიშნავს მეტ წინააღმდეგობას ბიზნესისთვის, რომ განვითარდეს. ეს ყველაფერი იწვევს რეალურად სიმდიდრის გაღარიბებას, ანუ სიმდიდრის განადგურებას. და სიმდიდრის განადგურება, ანუ ხალხი, რომელიც არ გამდიდრა და გაღარიბდა, იქვე დარჩა, ეს კიდევ უფრო კარგად რეაგირებს პოპულისტურ დაპირებებზე, ხო? და აი ეს ციკლი როგორც მინიმუმ იყო მოხდა ორჯერ, ანუ ეს მოხდა უკრაინაში პირველი ციკლი მოხდა, როდესაც აირჩი, როდესაც აი ტიმოშენკოს მთავრობა იყო, ტიმოშენკომ ძალიან მნიშვნელოვნად გაზარდა აი ეს ყველაფერი და მერე მოვიდა იანუკოვიჩი, იანუკოვიჩმა კიდევ უფრო გაზარდა აზაროვის მთავრობა, კიდევ უფრო გაზარდა ეს არაფერი და აი ეხლა რო უკრაინაში ვესაუბრები პოლიტიკოსებს, სხვადასხვა პარტიის წარმომადგენელს, დეპუტატებს რადაში, მე ვერ ხვდები როგორ მოვა ხელისუფლების სადავეში არაპოპულისტი ადამიანი, რომელიც არ პირდება აი ამ ყველაფერს, ხო? და აი რა შედეგს მიაღწიეს? ეს არის მათი მაკროეკონომიკური მაჩვენებლები. ბიუჯეტის დეფიციტმა შარშან მიაღწია 9%, რაც საქართველოში არ მომხდარა ომის დროსაც და ომის შემდეგაც კი. 9% საბიუჯეტო დეფიციტი. ვალი გაიზარდა 12% და 5 წელიწადში გაიზარდა 45%-ამდე. საქართველოში არის 34%. 45 საშში არ არის, მაგრამ ამ ტემპით გაზრდა არის ძალიან საშში, ცხადია. ეს არის რა ნაწილს საზოგადოებრივი დოლარის რა ნაწილს გადაანაწილებს მთავრობა. ზოგადად ცნობილია, რაც უფრო პატარა ნაწილს გადაანაწილებს მთავრობა, მით უფრო სწრაფად იზრდება ქვეყანა. ეს არის შესწავლილი, რამდენჯერმე იყო ესე ვთქვათ, ასეთი ანალიზი გაკეთებული და ცნობილია, რომ სწრაფად მზარდი ქვეყნები შეიძლება არსებობდნენ მხოლოდ თუ ძალიან მცირე ნაწილს, ნუ სავარაუდოდ 20-25%-ის ფარგლებში, კიდევ უფრო ნაკლები უკეთესია, გადაანაწილებს მთავრობა. მაშინ ეს ქვეყნები სწრაფად იზრდებიან და თუნდაც ეს პატარა ნაწილი დიდი ხდება. ანუ პროცენტულად პატარა ხდება, მაგრამ აბსოლუტურად დიდი ხდება. ხო? აი ეს არის როგორ არის მოწყობილი ეს სხვადასხვა საბჭოთა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში. უკრაინას აქვს ყველაზე უფრო დიდი წილი მთავრობისა. თითქმის 50%, აი ეს წითელი. ესტონეთი, რომელიც ბევრად უფრო მდიდარია, უფრო ნაკლებს ხარჯავს. პოლონეთი, რომელიც ბევრად უფრო მდიდარია, ნაკლებს ხარჯავს. მოლდოვა, რომელიც უფრო ღარიბია, ნაკლებს ხარჯავს. სლოვაკეთი, რომელიც ამ ყველა ქვეყანაზე უფრო მდიდარია, რაც აქ არის, კიდევ უფრო ნაკლებს ხარჯავს. რუსეთი, რომელსაც უამრავი შემოსავალი აქვს, ამ შემოსავლებს დებს, სამოულობთ, არ ხარჯავს და კიდევ უფრო ნაკლებს ხარჯავს. ეს არის საქართველო. ეს არის სომხეთი, ეს არის ყაზახეთი. ხო? და ეს არის უკრაინა. 50%, ყაზახეთი 24%. მაგალითად, პენსიები არის 17% მთლიანი შიდა პროდუქტის. სუბსიდიები, ენერგიის სუბსიდიები არის უშუალოდ ბიუჯეტიდან მიიმართება არის 5% და რაც არამოღებული თანხა, არაპირდაპირი სუბსიდია, სესხების სახელმწიფო გარანტიები და ყველაფერი, ეს არის სავალუტო ფონდისა და საერთაშორისო ინვესტიციური სააგენტოს დათვლები, არის 11%. ფაქტურად სახელმწიფო შემოსავლების 12% იხარჯება ენერგიის სუბსიდირებაზე. ანუ კარგ საქმეზე იხარჯება ვითომ, ხო? და აი შარშან ჩვენ დავადგით ამ მოლიპულ გზას, როდესაც დავიწყეთ შემცირება ტარიფების. იმიტომ ეს ხო ყოველთვის რაღაც კარგით იწყება, ხო? ტარიფების შემცირება ჩვენ პატარა იყო, ხა ამ ზომის არ არის. მას ისა მეორე ნაწილში, ანუ post tax-საც ყვი, ანუ არაპირდაპირი სუბსიდირების ფორმატია, თუმცა გაზის შემთხვევაში იქ პირდაპირაც ხდება, იმიტომ რომ ფაქტურად
ასე ვთქვათ, სქემა, რომელიც მუშაობს დღეს არის, რომ გაზი, რომელსაც იღებს გაზისა და ნავთობის კორპორაცია გაზის სომხეთში გაწანაზე, იმ გაზს უფასოდ, ასე ვთქვათ, უმატებს აზერბაიჯანში ნაკლის გაზს და ამით რაღაც ეს ვითომ პატარა შემცირება მოხდა. ეს ძალიან მავნეა, იმიტომ რომ ეს ქმნის სტიმულს არა ეფექტურად გამოიყენო ელექტროენერგია. ანუ გასაგებია, რომ რაც უფრო იაფი ელექტროენერგია, გაზი თუ ნახშირი, მით უფრო მეტს გამოიყენებ. მაგალითად, ენგურჰესი, რომელიც, როგორც იცით, ენგურჰესის ნაწილი არის განლაგებული ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე, ნაწილი არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ამის გამო არსებობს შეთანხმება, რომ ენგურჰესის ელექტროენერგიის მესამედი მიაქვს აფხაზეთს. აფხაზეთს ელექტროენერგია, ვიდრე მარტო ენგურჰესის ელექტროენერგია აქვს, ღირს უფრო იაფი, ვიდრე საქართველოში. ამიტომ აფხაზეთი, სადაც ცხოვრობს მხოლოდ რაღაც 200,000 ადამიანი, კარ შემთხვევაში მოიხმარს იმდენი ელექტროენერგია, სამცაც მოიხმარს 900,000 ქართველი, ხო? იმიტომ რომ უფასოა. იგივეა დნესტრისპირეთში და ასე შემდეგ. და ეხლა და ჩვენ თავის დროზე 2008-ში დავთვალეთ, როგორია ეკონომიკის ენერგოეფექტურობა. და აღმოჩნდა ძალიან საინტერესო რაღაც და მე ეხლა გადავთვალეთ ამ უკრაინის შესასწავლად და კიდევ უფრო საინტერესო შედეგი მივიღეთ. ესე იგი, რა არის ეს არის აბსოლუტური ენერგოეფექტურობა. ანუ ამას კავშირი არ აქვს ფასებთან. შეიძლება გაძვირდეს ნავთობი, გაიაფთეს დენი, გაზი, რაღაცა კურსი შეცვალოს ვალუტის. ეს ხრი დარჩება ესეთი. ანუ რა შეანარსი აქვს, რამდენ მეგაჯოულს, ანუ მილიონ ჯოულ ელექტროენერგიას მოიხმარს ეკონომიკა, რომ აწარმოოს მშპ-ს 1 დოლარი. თან ეს 1 დოლარი არის წყვილობით უნარიანობის პარიტეტით, ანუ ეს არ არის დამოკიდებული არც ვალუტის კურსზე, არაფერზე. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ერთ ადამიანის არსებობას, ანუ ერთი ქათმის შექმნას რამდენი ჭირდება კილო მეგაჯოული, ან ტერაჯოული ენერგია. ეს არის ძალიან ესეთი ძალიან უნივერსალური მაჩვენებელი, ხანგრძლივადიანი. აი ესე არის ქვეყნები განაწილებული, საბჭოთა და ამასშორის არასაბჭოთა ქვეყნები ყოფილი. ყველაზე უფრო მეტი იხარჯება თურქმენეთში, რომ თურქმენეთს აქვს თავისი გაზი, ამ გაზს რა უყოს არ იცის, ანუ ექსპორტის საშუალება შეზღუდული აქვს და გაზი არის უფასო და ნუ აი ოღონ წაიღე. ხო? მაგრამ მეორე ადგილზე არის უკრაინა. უკრაინა, რომელსაც არ აქვს ეს საბადოები. აქვს, მაგრამ პატარა ცოტა. ხო? ნახეთ, უკრაინა მოიხმარს 10 თითქმის 10 მეგაჯოულს 1 დოლარზე. საქართველო მოიხმარს 4 მეგაჯოულს. ხო? ანუ 2.5-ჯერ უფრო ეფექტურია საქართველოს ეკონომიკა. ეს საქართველოს ეკონომიკა არის 2.5-ჯერ უფრო ეფექტური, მაშინ როცა საქართველოში არ არის არავითარი სპეციალური კანონმდებლობა, რომ ენერგიის დაზოგვაზე რაღაც უკრაინაში კანონმდებლობაც არის. არის სახელმწიფო სააგენტო ენერგო ეფექტურობისა და ენერგო დაზოგვის სახელმწიფო სააგენტო, სადაც 300 კაცი მუშაობს. ხო? და ეს არის შედეგი. შეხედოთ სხვა ქვეყნებს, ხო? ბელორუსიას აქვს ბევრი გაზი რუსეთიდან. ძალიან იაფად, ამიტომ ასე მეც მოიქვარს. ყაზახეთს, რომელსაც საკუთარი ნავთობი აქვს, საკუთარი გაზი აქვს, საკუთარი ურანი აქვს. ხო, გარდა ამისა, უკრაინას აქვს საბჭოთა კავშირიდან მორჩენილი ატომური ელექტროსადგურები, რომლებიც იზოლებულები არიან, ძალიან იაფად გაყიდონ დენი. ნუ რატომ? იმიტომ რომ ხალხს უჭირს და ამიტომ და მაგრამ ჩვენ შეიძლება ნახავთ, რომ ხალხს უჭირს და დავეხმაროთ რა სიცუდეთ გადაიქცევა. ხო? რუსეთი, რომელიც არის ქვეყანა, რომელიც ამარაგებს ენერგეტიკული რესურსებით უკრაინას, რუსეთიც კი უფრო ეკონომიურად მოიხმარს დენს, იმიტომ რუსეთში გაზის ტარიფი უფრო მაღალი ვიდრე უკრაინაში. ეს აბსურდს გავს, ეხლა თქვენ შეიძლება შეგეთქვათ, რომ მე ჭკვიდან შევიშალე, მაგრამ ეს ესეა. ხო? ტაჯიკეთი, მოლდოვა, ყირგიზეთი. მინდა გითხრათ, სასიამოვნო ფაქტია, რომ ყველა პოსტსაბჭოთა 15 რესპუბლიკა რომ ავიღოთ, ყოფილი 15 ქვეყანა დღეს, საქართველო არის ყველაზე უფრო ენერგოეფექტური. და ეს არ არის დამოკიდებული კლიმატზე, იმიტომ რომ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ენერგოეფექტური ქვეყანა არის პოლონეთი, რომელიც არის უკრაინის ოდნავ ჩრდილოეთ. ხო, ანუ პოლონეთში ცოტა უფრო ცივა ვიდრე უკრაინაში.
და დაახლოებით საშუალო წლიური ტემპერატურა მიგონი რაღაც 1 გრადუსზე ნაკლები განსხვავება, ამიტომ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ და ზომაც ქვეყნის დიდი, ანუ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ პოლონეთი არის უკრაინის ანალოგია. გვერდით მდებარე ქვეყანა დაახლოებით იგივე ზომის ტერიტორიითაც და მოსახლეობითაც. და მოიხმარს, ნახეთ, 4-ჯერ უფრო ნაკლებ, თითქმის, ნუ 3-ნახევარჯერ ნაკლებ ენერგიას ერთ მუშებაზე. არ არის დამოკიდებული ეს სიმდიდრეზე, ასევე. აი, მდიდარი შეერთებული შტატები მოიხმარს უფრო მეტს, ვიდრე უფრო ნაკლებად მდიდარი პოლონეთი. ევროკავშირი მოიხმარს უფრო ნაკლებს, ვიდრე ცოტაც უფრო მდიდარი შეერთებული შტატები. რუმინეთი, რომელიც უფრო ღარებია პოლონეთზე, მოიხმარს უფრო მეტს. და საქართველო, რომელიც უფრო ღარებია ესტონეთზე, მოიხმარს თითქმის იმდენივეს. ანუ ეს არის დამოკიდებული რამდენად საბაზროა სიტუაცია ენერგეტიკაში. და ეხლა შეიძლება თქვა, ჩათვალოთ, ეხლა თუ გაიცხა მივედით ჩვენ, ვაინტერესებს ეხლა ვის აერჩევენ, როგორ ომობენ, ვის მოკლავენ, რამდენს და ბენდუკიზე რატომაც გველაპარაკება რაღაც ჯოულებზე. რა შურაში აკავშირია ჯოულებს რეალობასთან და რაღაც მშპ-ს რაღაც პარამეტრებზე. ეს არის სენტრში. ეს სენტრში ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი და ამ ეს არის თავი და თავი იმ პოპულიზმთან ერთად, რამაც ჩააგდო დღევანდღეში უკრაინა. აი ნახეთ. ეს არის უკრაინისა და გერმანიის შედარება. ხო? გერმანია არ არის ტროპიკებში. გერმანია არ არის სხვა კონტინენტზე, გერმანია არის პოლონეთის იქეთ, ანუ ესე კარის მეზობელი არ არის, მაგრამ კარის მეზობლის მეზობელია. გერმანია არის, გერმანია მოიხმარს 79 მილიარდ კუბომეტრ გაზს, უკრაინა 53-ს. გერმანიას აქვს პატარა წარმოება საკუთარი, პოლონეთს აქვს უფრო მეტი წარმოება საკუთარი, 20 მილიარდ კუბომეტრი. მთლიანი შიდა პროდუქტი გერმანიის არის 10-ჯერ მეტი პოლონეთზე, ანუ არაერთ სულ მოსახლეზე, არამედ ჯამური, ხო? ანუ გერმანია ჯამში 10-ჯერ უფრო დიდარია ვიდრე უკრაინა, პოლონეთკერ უკრაინა ბოდიში. უკრაინაში არის 45 მილიონი ადამიანი, გერმანიაში 81 მილიონი ადამიანი. გერმანია 1 დოლარ მშპ-ზე მოიხმარს 8-ჯერ უფრო ნაკლებ გაზს. ამ შემთხვევაში ჩვენ აღარ ვანგარიშოთ მეგაჯოულებში, უბრალოდ გაზში. ვინ მოიხმარს მეტ გაზს 1 დოლარ მშპ-ზე? და აღმოჩნდა, რომ გერმანია მოიხმარს და გერმანია ასევე როგორც ვქვია, ასევე როგორც უკრაინა არის დიდი შემსხვრელი გაზისა რუსეთიდან. და ყიდლობს ამ გაზს ანიგივე, ну, ძირითადად ყიდლობს იგივე ფაში, როგორც უკრაინა 1 აპრილიდან შეისყიდეს დაახლოებით. Ну, ეს პატარა პერიოდი იყო, როცა ცდილობდა უკრაინის ხელში ჩაგდება ძალიან პუტინი და მაშინ გაზის ფასი დაუკლდა, მაგრამ ეს რამდენიმე თვე არის. ხო? ოჯახები მოიხმარენ ასე იდეაში, ანუ ოჯახი, თითოეული ოჯახი უკრაინაში უფრო მეტ გაზს მოიხმარს, ვიდრე თითოეული ოჯახი გერმანიაში, რაც ასევე საინტერესოა, რატომ? ეს ხო ციმბირში არ არის სადღაც, ან ჩილოპოლანულ წრისიქით. და თუ ჩავთვლით რამდენი მიდის წარმოებაში, ანუ რამდენი მიდის ინდუსტრიაში და ელექტროენერგიის წარმოებაში გაზი, მაშინ გამოდის, რომ რა ქვია, პოლონეთი, ის ბოდიში, გერმანია არის 10-ჯერ უფრო ეფექტური, ვიდრე უკრაინა, ხო? ეს რატომ ამახვილებს თქვენ ყურადღებას ამაზე? იმიტომ რომ ფაქტურად ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც აქვს უკრაინას. ანუ უკრაინა შეჭდა რაღაც ნარკოტიკზე, ამ იაფი გაზის ნარკოტიკზე, ანუ თქვა თვითონ ძვირად ყიდულობს, მაგრამ იაფად აძლევს თავის მოსახლეობას. ამიტომ მოხმარებალი ძალიან დიდი. ამიტომ უკრაინა იძულებულია მუდმივად იყიდოს ძვირი გაზი და იაფად მიყიდოს მოსახლეობას და ასევე წარმოებას. და ამის შედეგად მას სულ აქვს გაზპრომის ვალი, სულ მე რაც მახსოვს 90 ალბათ 15 წლიდან სამას ყველა კვადრატს სულ იყო ეს უკრაინა გაზი ტრანზიტი გაზპრომი გადახდა, არ გადახდა, გამოთიშვა, გათიშვა, ზამთარი, სიცივე, გაყინვა, გადაჭვა, გამოთიშვა გაზპრომი გაზი უკრაინა გადაკეტვა ტრანზიტი. აი ეს ხო, სულ ეს არის თემა, ხო? გერმანიას ეშინია რომ უკრაინა ვერ გაატარებს, იმიტომ რომ მოიხმარს და აი ესე. და სერიოზულად ამის ეს რის გამოა? ეს ხდება მხოლოდ იმის გამო, რომ აი ეს პოპულისტური სოციალური პოლიტიკა დარდება და
დედა დედაქა როგორ შეიძლება უკრაინელმა გაზი იყიდოს? ანუ უკრაინაში გაზი ღირს სამჯერ უფრო იაფი თუ რა ვცდები. ანუ უკრაინელი თქვენ უკრაინაში ცხოვრობდეთ, თქვენ სახლის გათბობაში გაზით გადაიხდით სამჯერ უფრო ნაკლებს ვიდრე იგივე სახლის გათბობაში თბილისში საქართველოში, ხო? და ეს წარმოქმნის უკრაინის უზარმაზარ დამოკიდებულებას რუსეთზე. ეს არის მთავარი ბერკეტი რუსეთისა. და უკრაინას აქვს 20 მილიარდი წარმოება, ცოტა უფრო მეტიც აქვს წელს, ეს ცოტა ძველი მონაცემებია. 24 მილიარდამდე აქვს წარმოება უკრაინას. და უკრაინას მარტო ტრანზიტში იღებდა თავის დროზე, როცა ვთქვათ, ეხლა ფულს უხდიან და ეს მეორე ფული წყიდულობს გაზს და იყო ბარტერული განო, უბრალოდ გაცვლა იყო. იღებდა 10-დან 15 მილიარდ კილომეტრამდე. ანუ უკრაინას შეუძლია რომ კონდეს ყოველგვარი გასპრომიდან ყიდვის გარეშე კონდეს სადღაც 35-40 კილომეტრი მილიარდ კილომეტრი გაზი. რაც აბსოლუტურად საკმარისია მისთვის, აბსოლუტურად საკმარისია. და მეტიც არის, იმიტომ რომ უკრაინის ეკონომიკა არის საქართველოს ეკონომიკაზე ადჯერ დიდი. ადჯერ დიდი. ჩვენი მუშები არის დაახლოებით ერთნაირი, მოსახლეობა არის ადჯერ მეტი. ისინი მოიხმარენ ჩვენზე არა ადჯერ მეტ გაზს, არამედ ჩვენზე 30ჯერ მეტ გაზს. ისინი რომ მოიხმარდნენ ჩვენსავით, მათი ეფექტურობა ჩვენნაირი რო იყოს, მაშინ ისინი 20 მილიარდ კილომეტრ გაზით დაკმაყოფილდებიან და 20 მილიარდ კილომეტრ გაზი მათ თავისი აქვთ. ანუ აი რუსეთის ტრანზიტით რომ არასწორობდეს, მათ თავისი გაზი აქვთ. მეტიც მათ შეუძლიათ უფრო მეტი გაზი მოიპოვონ, მაგრამ ვიდან ეს გაზი ის უფასოდ რიგდება, ამიტომ არავითარ ბიზნეს არ აქვს აზრი რომ გაზი მოიპოვოს უკრაინაში, იმიტომ რომ გაზი მოიპოვო და მე უფრო იაფად გაყიდო და კი სუბსიდირება არის, მაგრამ მაინც გადაგიხდი არ გადაგიხდი, ანუ ბაზის პრინციპები არ მუშაობს, მუშაობს საბჭოთა ეკონომიკის პრინციპები ამ სფეროში. და ეს არის ის ნარკოტიკი, აი ეს არის შეერჭე, ასე ვთქვათ, მუცელში მსხვილი ასეთი ნემსი, ოღონდ არა მორფს თუ კაკადელს, ასე ვთქვათ, იჩხირავენ, არამედ იჩხირავენ გაზს. და მთელი ერი 45 მილიონი კაცი არის ამ ნარკოტიკულ დამოკიდებულებაში. მაგრამ აი ეგრეთი არარეფორმირებული ქვეყანა, როგორც უკრაინა, მე მართლა არ მინახე, ანუ საერთოდ, აი ვითომ საბჭოთა კავშირი დამთავრდა და მე უბრალოდ ხა საათი ტრიალებს და არაფერი არ ხდება. აი ნებისმიერ სხვა სფეროს რო შევხედოთ, მაგალითად არის ჯანდაცვა, ხო? არის ეგეთი პარამეტრი, რამდენი საწოლია ჰოსპიტალებში 1000 სულ მოსახლეზე. და ნუ ზოგან ბევრია, ზოგან ცოტა, მაგრამ ითქვება რომ თანამედროვე მედიცინა უფრო ეფექტურად მუშაობს, ანუ მაგალითად ადრე ადამიანს გაფატრავდნენ და ეხლა გაუკეთებენ პატარა ლაპაროსკოპიულ ოპერაციას. ამ შემთხვევაში უნდა 7 დღე წოლილიყოს საავადმყოფოში და ეხლა შეიძლება იგივე დღეს წავიდეს სახლში ან მეორე დღეს. ანუ ბევრი თანამედროვე ტექნოლოგია, იმიტომ რომ საავადმყოფო ძალიან ძვირი ნაწილია ჯანდაცვის და ყველაფერი მიდის, ვთქვათ, აი იმზე რომ შემცირდეს, რაც შეიძლება დრო საავადმყოფოში დაყოვნების. ამიტომ ქვეყნების უმრავლესობაში, რომლებშიც საავადმყოფოების ფორმატი არსებობს და გავრცელებულია, არის ზოგადი ტენდენცია, ან თავრობა მუშაობს თუ ეს სახელმწიფო ჯანდაცვა, ან ზოგადად ისე არის მოწყობილი, რომ მოტივაცია კონდეს კერძო საავადმყოფოებს, რომ არ ქონდეთ ზედმეტი საწოლები. და ძალიან დრამატულად შემცირდა ბოლო 30 წლის განმავლობაში საწოლების რაოდენობა ყველგან მსოფლიოში. არა, არის ქვეყნები, სადაც ეს იზრდება, ხასან ზაირში საერთაშორისო საავადმყოფო დააშენდა და გაიზრდა, მაგრამ ლაპარაკია ქვეყნები, სადაც ჰოსპიტალურ ჯანდაცვას აქვს, ანუ ხანგრძლივი ისტორია, ხო? რაღაც 50 წლის ან 70 წლის, 100 წლის ისტორია აქვს ჰოსპიტალურ ჯანდაცვას. საქართველოში ჰოსპიტალურ ჯანდაცვას აქვს ალბათ რაღაც 150 წლის ისტორია, ანუ საქართველოს მათ რიგშია. და ნახოთ, რამდენი წითელი არის, რამდენია დღეს საწოლი 1000 მოსახლეზე. უკრაინაში არის 9, საქართველოში არის 3 საწოლი. ახალზელანდიაში არის 2.3. ანუ თან ეს არ არის დამოკიდებული როგორი მოწყობაა
ჯანდაცვის სექტორის. საქართველოში ისიც რომ საავადმყოფოები თითქმის ყველა არის კერძო და კანადაში საავადმყოფოები ყველა არის სახელმწიფო. ამერიკის შეერთებულ შტატებში უმრავლესობა არის კერძო, ძალიან ცოტა სახელმწიფო. ისრაელში ეკუთვნის სადაზღვაო კომპანიებს. და დაუშვათ მოლდავეთში არის სახელმწიფო. მაგრამ რაოდენობები არის ესეთი, ანუ 6, 4, 2.5, 3, ხო? და რო შევხედოთ, როგორ შემცირდა რაღაც რეფორმების შედეგად, როგორ შემცირდა საავადმყოფოების და ხო საწოლების რაოდენობა? ნახავთ ესეთ შედეგს, რომ აი 13 წლის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი შემცირება საავადმყოფოების საწოლებისა მოხდა ახალ ზელანდიაში 60%-იანი, ავსტრალიაში 50%-იანი, საქართველოში 45%-იანი. უკრაინაში ფაქტობრივად არ მოხდა არაფერი. ანუ აი ეს არის განცდა, რომელიც გვეუფლება, რომ დრო გაჩერდა ვითომ. ანუ არაფერი არ ხდებოდა, იყო საბჭოთა კავშირი, მე რაღაც თავისუფალი ფასები შემოიღეს, თუმცა ფასების კომიტეტი ისევ არსებობს. რომელიც გავგება რაშება მე მიეცინდება რომ პირდაპირ დაეხურათ ან ახლა მის გარეშე გარო გაერკვიონ კარგი ხალხი ეს უძი ხალხი და დახურონ და განიბონ თავი ამას მაგრამ და ვითომ არაფერი არ ხდება რუსეთმაც კი რომელსაც უამრავი ფული აქვს და ბევრი რომ დიდარია ნახეთ 10% შეამცირა ბელორუსიამაც სადაც დიქტატურაა და ცენტრალიზებული მართველობაა შეამცირა ამერიკის შემთხვევაში შეამცირა და უკრაინამ არაფერი არ გააკეთა საერთაშორისო რაღაც რანგირებები სხვა სხვა ქვეყნები დარდება ეს რანგირები შეიძლება არ იყოს ფლას ზუსტი ეხლა იქ მე-13 ადგილზე ხართ თუ მე-18-ზე შეიძლება ეხლა ეს განსხვავება არაფერს არ ნიშნავდეს ხო იმიტომ რომ ეს ექსპერტები აკეთებენ ეს ყველა რაღაც ესეთი სანტიმეტრი სპეციალური რომელიც გაზომავს ზუსტად მაგრამ ნუ მნიშვნელოვანია დაახლოებით მაინც სათხარ და მაგალითად კორუფციის განცდის ინდექსში ანუ როგორ თვლის ხალხი რამდენად გავრცელებულია კორუფცია? სულ 154 ადგილზეა. უნდა აღვნიშნოთ, რომ სულ გაეროში არის 194 ქვეყანა, თუ არასწორია 195 ქვეყანაა სულ. ქვეყნების ნაწილში, სადაც ომია და რაღაც უბედურება, ეს კლებები არ ტარდება, ამიტომ 154 ადგილი რეალურად არის ბოლოში. ხა შეიძლება ამის ერთ კიდევ რაღაცა არის, ხო? კიდევ რაღაცა არის, შეიძლება 10 ქვეყანაა, მაგრამ ეს არის ისეთი ადგილი, რომ ტერს ასე ვთქვათ. ხო? აი მეორე ინდექსი აიყვეთ, ეს არის ბიზნესის კეთების სიმარტივის ინდექსი. საქართველოს აქ არის 50 რაღაცე ადგილზე, აი ამ აქ. აა ჩვენ შეიძლება მასე მარტივად შევხედოთ, რომ არის ბოლოში, შუაში თუ დასაწყისში, ხო? ეს სამ ნაწილად რო გავყოთ, ხო? ბოლოში აქა. აა doing business ეს არის, იქ არის ბევრი პარამეტრი, რომელთაც იზომება რამდენად ბევრი ქაღალდის შევსება და ბიუროკრატიული წინამძღობა ხდება ბიზნეს აა ქვია უკრაინა არის 112 ადგილზე რაც არის ბოლოში ასევე ანუ არ არის შუაში არის ბოლოშია საქართველოს არის მერვე გადასახადების გადახდაზე არის 164 ადგილზე ხა იმის სიხეთ შეიძლება რაღაც არის ქვეყანა მაგრამ იმის სიხეთ ქვეყანა რაც არის ალბათ იქ პირდაპირ ტანკი მოვადა ტანკი კრიბავს გადასახადებს არ ვიცი რა უნდა იყოს ასეთი პრესის თავისუფლება 131 გლობალური კონკურენტობის ინდექსი 84 ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი 155 ანუ ყველა ამ პარამეტრში არის ძალიან უკან და ნუ ასევე თქვენ რომ გაიხარდეთ საქართველოს ამას უსწრებს ან მნიშვნელოვნად ან უსწრებს კარგად ყველა ამ პარამეტრში აი მარტივი მაგალითი ბიუროკრატიისა ამაზე ქონდა საუბარი მინისტრებთან აი მაგალითად თუ ჩვენ გინდა რომ რაღაცას ექსპორტი მოახდინო უკრაინიდან საქართველოში გვჭირდება 4 დოკუმენტის გაფორმება და უკრაინაში 6-ის და ვეუბნები აი ის ორი დოკუმენტი დამატებითი უკრაინაში რასთან და არასთან არის დაკავშირებული ანუ უკრაინას დაგვჭირდება უფრო მეტი დოკუმენტი რას იკეთეს ხმის ეს ორი დოკუმენტი ხო ცხადია რომ ზედმეტია ხო აღა ჩვენ თუ 4 დოკუმენტით გავდივართ და არის ხოლმე რომ 3 დგადიან მაშინ რა თქმა უნდა უკრაინას 6 ხო რას იკეთეს ხმის ამით არავითარს და დრო 9 დღე არის ამ დოკუმენტების გაფორმებაზე საქართველოში საჭირო და 29 არის უკრაინაში. საქონელი რომ შემოიტანო, უკრაინელ მეწარმეს ჭირდება
8 დოკუმენტი, ქართულს 4 დოკუმენტი. დრო ჭირდება 28 და აქ 10. და ასე შემდეგ. მაგალითად, იმის არის რომ ბინა დაარეგისტრირო, წახვიდე საჯარო დაარეგისტრირო ბინა. საქართველოში არის 2 დღე, დათვლილი, ანუ სპეციალური მეთოდიკა, რომელიც ითვლის ანუ შეიძლება ხა ერთ დღეშიც გააკეთო, მაგრამ აი დაუშვა წახვედი ნოტარიუსთან რაღაცა ხაღალ დაამოწ მე წახვედი საჯარეში. აი ეს არის აღწერილი. და რატომაც ეს გააკეთე ორ სხვადასხვა, არის 2 დღე და უკრაინაში არის 45 დღე. რას იკეთე? არ უფრო კარგი რეესტრი აქვთ? უფრო მაგრად არის დარეგისტრირებული ქონება? არა, ცხადია. ეს არის აი იმ სქემის შედეგი, რომ წარმოიქმნა ბევრი ბიუროკრატია და ბევრი ბიუროკრატიის უნდა ბევრი ჭამა და ამიტომ იგონებს ბევრ ხაღალს. ხო, მათ შორის. მარა, ეხლა საერთოდ რომ ასე ვთქვათ, საერთოდ რა იმედები შეიძლება ქონდეს უკრაინას? ჩემი საზრით, დავჯდებოდი აზი. რაღაც ჩემი საზრით, სიტუაცია არის ძალიან რთული. რატომ არის სიტუაცია ძალიან რთული? იმიტომ რომ უკრაინა უნდა გამოძრეს აი ამ პოპულიზმიდან. ამ პოპულიზმიდან რომ გამოძრეს უკრაინა, ამისათვის რაღაცა სხვა პოპულიზმს უნდა ჩაანაცვლოს. ანუ ეხლა ვიღაცა რომ მოვიდეს და თქვას რომ ამირჩიეთ მე, იმიტომ რომ მე თქვენ გაგიძურებთ გაზ, დენს, დედას გიტირებთ. აა დაგიჭერთ ვინც გთამს აიღებს და ასე შემდეგ. ეს თლათ ადვილი არ არის ხა პოლიტიკა. პოლიტიკა ყოველას ესმის საერთოდ. აა და ნუ თქვენ ხვდებით ალბათ რომ ესეთი რაღაცა გაკეთება ადვილი არ არის. ამიტომ ხშირად ანუ არის გამოცდილება მსოფლიო სადაც ეკონომიკური პოპულიზმის ჩანაცვლება ხდება რაღაც მაგალ ნაციონალური პოპულიზმით. ხო, აი ჩვენ მაგრები ვართ, ჩვენ უკრაინელები და ამასაც მაგალ გერმანია ომის შემდეგ, როცა კონრად ადენაუერი იყო პრემიერ-მინისტრი და ლუდვიგ ერხარდი იყო ეკონომიკის მინისტრი, ისინი ამას მიმართავდნენ, ანუ ისინი იზახდნენ რომ აი გერმანია უნდა აჩვენოს როგორ ძლიერი ქვეყანაა, გერმანია უნდა აჩვენოს რომ ის უფრო მაგარ ეკონომიკას შექმნის ვიდრე ქონდა ომამდე, ის აჩვენებს რომ ამერიკელებზე უფრო კარგად შეუძლიათ მუშაობა და აი ამ რიტორიკით, ნაციონალურად ორიენტირებული რიტორიკით, ის რა ქვია, ისინი ცდილობდნენ რომ თქვა ებძოლათ ეკონომიკურ პოპულიზმთან, რომელსაც სოციალ-დემოკრატები გამოხატავდნენ და აი დიდი ხნის განმავლობაში სოციალ-დემოკრატები იყვნენ ამიტომ ოპოზიციაში. ეხლა თუ ჩვენ ვიფიქრეთ უკრაინას ამ მანევრის გაკეთების საშუალება არ აქვს, ხო? იმიტომ რომ როგორც კი მაგას იტყვი, რომ ჩვენ უკრაინელები ეგრევე აღმოსავლეთ რეგიონები იქნება პრობლემა. ეს პრობლემა შეიქმნებოდა აღმოსავლეთ რეგიონებში ყველა შემთხვევაში, მაგრამ დღეს იქ მუშაობს ორი ძალა. ერთი ძალა არის თვითონ ხალხი, ვისაც დაუშვათ თვლის რომ რუსია და დიაში მე ხო რუსეთში ვცხოვრობ და უცხოდრატო აღმოჩნდა უკრაინაში. როგორც პუტინმა თქვა თავის გამოსვლაში ყირიმთან დაკავშირებით, რომ დაიძინესო ერთ სახელმწიფოში და გაიგვიდეს მეორე სახელმწიფოშიო. და ამაზე დარბაზი წამოდგა და აშიშვილი დაანგრია იქ ყველაფერი. მაგრამ ეს მართლა ესეთი განცდა არის და მეორე ამ განცდის გარდა არსებობს მტერი რუსეთის სახით, მტერი რომელიც იბრძვის იმისათვის რომ ეს მოხდეს, ხო? ანუ ეს და ეს ბრძოლა არ არის ისეთი რომ რაღაც ანუ რაღაც ტელევიზორში გამოდის მოდი. ეს ბრძოლა მდგომარეობს იმაში რომ რუსეთის პირა რეგიონებში აგზავნის რუსეთი ნუ ФСБ აგზავნის აგენტებს, რომლებიც იქ რამდენიმე $300-მდე აძლევს, ანუ ესე უმუშევა რუსაკმურ ხალხს, ან რაღაც რადიკალური პარტიის აქტივისტებს, სხვაშორის ბევრი არის რუსული ფაშისტური მოძრაობის, სხვადასხვა ფაშისტური მოძრაობის წევრი და აგზავნის ასე ვთქვათ, ერთვითონ ფაშისტთან საბრძოლველად ჩადიან იქ, ხო იქ ხულიგნობენ, ყვირიან რუსია რაღაცა და აქეზებენ ხალხს, მუშაობენ ახალგაზრდებთან, ანუ უკრაინა კონძული რო იყოს, მაშინაც გექნებოდა პრობლემები რაღაც ნაწილის. როგორც კი გადავიდა და ასეთ ეროვნულ რიტორიკაზე და აქ კონძული კი არ არის, არის უზარმაზარი მრავალრიცხოვანი მეზობლის გვერდით, რომელსაც აქვს სურვილი რომ ყველანაირი უწესობებით დაანგრიოს უკრაინა, დაანგრიოს მისი ეკონომიკა, მთლიანობა და ასე შემდეგ. და
ამიტომ აი ეს გამოსავალი არ არის, ანუ იმისთვის რომ უკრაინაში რაღაცა მოხდეს, მას სჭირდება მთავრობა, რომელიც ამ ეკონომიკური ასეთი გამრუდებული ცხოვრებიდან გამოიყვანს. გამოყვანის დიდი ნაწილი არის ძალიან არაპოპულარული. ხო? ეხლა საქართველოში ჩვენ მქონდა ეგეთი მაგალითი, აი რომელიც გავს უკრაინის მაგალითს ამ გაზის სუბსიდირებით, მაგრამ რაღაც მიკროსკოპულ მასშტაბში. ეს არის ყაზბეგის რაიონი. ყაზბეგის რაიონში გადის მილი, რომელიც გადის გაზი რუსეთიდან სომხეთში და ну, როცა რუსეთიდან ყიდულობდეს გაზს, მათ შორის საქართველოში მაგმილით შემოდიოდა გაზი. და ქონდა ეგეთი მთის კანონი საქართველოში. ეს მთის კანონი, მე მეგონა ჯერ როცა მისცეს პირ მთის კანონი, ვიფიქრე მთის კანონი არის რაღაც ისეთი. აი ვაჟაბ შაველა მთის კანონი რაღაც ისეთი. მე რაღაცა ეს კანონია, საქართველოს კანონი. როგორც ვქვია მთის კანონი. იმ მთის კანონში ეწერა რომ თუ რაღაც რესურსი არის მაღალმთიან რეგიონში, მაშინ იქაურ მოსახლეობას აქვს მისი უფასო მოხმარების უფლება. და ყაზბეგელებმა ჩათვალეს რომ რაღაც მათ რაიონის ტერიტორიაზე გადის გაზის მილი, ეს არის რესურსი, რომელიც უფასო მოხმარების უფლებას გააჩნიათ. ხო და რაკნეს ააშენეს 3500 ოჯახია დაბა ყაზბეგში და ააშენეს 3000 სათბური. რომელსაც უფასო გაზით ათბობდნენ. ხო და ეს ანუ უკრაინის მაგალითია, ხო ეხლა იქ თლაუფასო არ არის უკრაინაში, მაგრამ ნუ აქაც აქ უფასო იყო გაზის რაოდენობა. ამიტომ როგორ ცხოვრობდა ყაზბეგი, ესე იგი ეს ძალიან საინტერესო რაღაც იყო. ესე იგი დაუშვათ ჩამოწვა თოვლი, ხო? ჩამოწვა თოვლი და სათბურს დააწვა თოვლი. რა უნდა გაკეთო? გახვიდე და გადაწმინდო, ხო? არა. გაზს მოუმატებდნენ. მოუმატებდნენ და გახურდებოდა და დადნებოდა და ჩამოვიდოდა. ან დაუშვათ ჩაიმტრა ფანჯარა, ხო? ზამთარში ჩაიმტრა ფანჯარა. სადვორში რა უნდა გააკეთო? უნდა ეგრევე ადგე და ნუ ან შუშაშასო ან ფანერა მაინც ჩასვა რომ ეხლა სიცივე შემოვა. აპაპაპაპა. გაზს მოუმატებდნენ, მოუმატებდნენ და ეს თუხთუხებდა. ხო, ამის შედეგად დაბა ყაზბეგი სადაც არის 3500 ოჯახი სულ. ხო? ანუ თბილისზე არის 100ჯერ პატარა. მახსოვს მე დავთვალე რაღაც მოიხმარდა იმდენივე გაზს, რასაც გლდანი. ხო, ბიჭო, ხო უფასოა და რატო უნდა ხა და მოიხმარდნენ თუ არაფერი 7 მილიონი ლარის გაზს ამ სასბურებში ზიდენ კიტრებს. კიტრებს ზიდენ ვლადიკავკაზში. 7 მილიონის გაზს მოიხმარდნენ, კიდე მუშაობდნენ, ხო? და 3 მილიონის კიტრებს ზიდნენ. ანუ 7 მილიონის გაზს აქცევდნენ 3 მილიონის კიტრად. აი ეს არის უკრაინის ეკონომიკა, უკვე ამაზე არის 10000-ი უფრო დიდი. ხო? მოიხმარენ 7 მილიარდი ლარი, არა 7 არა, მოიხმარენ 25 მილიარდი დოლარის გაზს და იქიდან არაფერს არ აკეთებენ. აი მარტივად რომ ვთქვა, ხო? და როგორია? და რა მოხდა, როცა საქართველოს მთავრობა 2004 წელს დაიწყო და 2005 წელს თუ 6 წელს დაამთავრა, ხო, გახსოვთ ეს ყაზბეგის პრობლემა? ა? 6-ში, ხო, 6-ში. თან ეს იყო ესე იგი 58-ჯერ გამოვიდა მთავრობის ხდომაზე, იმიტომ რომ ნუ ძალიან სენსიტიური იყო, ხო? რომ ანუ ეს ხომ ვერ გაჩერდება, ანუ გასვლა ფასი დაიადოს, მაშინ ეს სათფურები იქნება უარგისი, იმიტომ რომ იქ ყაზბეგში სათფურებში არაფერი არ უნდა გაზარდო, იმიტომ რომ არის ცივა რა. და ეხლა ვინ აიღებს პასუხისმგებლობას ამ და ეს ენერგიის სამინისტრო მას წერდა ეკონომიკას, ეკონომიკა ფინანსებს, ფინანსები შილსს, ზოგადად მერაშუაში ვარ თქვენ მოვარეთ უკაცო და ასე შემდეგ და გასაგები იყოს შეიძლება სამხედრო ოპერაციას საჭირო იყოს გაკეთდეს და ყაზბეგის მოსახლეები იზახოდნენ რომ თუ თქვენ გაზს გადაგვიკეთებთ იზახოდნენ ორ რაღაცას ჩვენ ავაფეთქებთ გაზსადენს და გადავალთ რუსეთის მოქალაქეებად ხო ანუ ეს ამას იზახდნენ თაში მცხოვრები ქართველები ხო რომ თუ გაზი გაგვიზვირდა ჩვენ რუსეთის მოქალაქეები გავხდებით და ეხლა თქვენ წარმოგიდგენთ იგივე ხრო ხდებოდეს იგივე ხდება დონეცკის ოლქში ხო მათ ეს ეხლა ქართველისთვის მე რუსეთის ჩვენ ყველანი მთელი ჩემი რა გავხდები რუსეთის მოქალაქე და საქართველოს არა და საქართველოს პასპორტს დავხებთო ანუ ეს გავხდები და დავხებთ და გავხდებთ ეს მოქალაქეო ხა მაინც რაღაც
ისე რომ ნაბიჯია ხო არ არის მარტივი ეგეთი რაღაც გაწყვეტილება თან თქვა ამ საჯაროთ რომ ესე და ახლა იქ ხალხი ვინც თავზდომს რომ რუსია იდეაში არ ესმის რატო არ ცხოვრობს რუსეთში და იგივე რაღაც რომ მოხდეს ხადია იქნება ყველაზე დრამატული შედეგი მინდა გითხრათ რომ ყაზბეგში ხელისუფლებას არასოდეს არ აუღია არასოდეს არ მოუღია არჩევნები რეალურად ან მარტო ყაზბეგი რო ყაზბეგში შეხვდეთ ანუ ყოველთვის ანათლაშვილი იმარჯვებდა ან ვინმე იმიტომ რომ აი როგორ ესე იგი ჩვენ გასაგრძნობთ ნუ საბოლოო ჯამში ეს მოგვარდა იმიტომ რომ თავრობამ გამოისყიდა ეს სათფურები 5 მილიონად თუ არაცნები და ნუ და შეზღუდა გაზის უფასო გაზის რაოდენობა შეზღუდა 450 700 კუბით სეზონზე ხო უფასოდ 700 კუბით ხო და ეს მათეს ფულის ნაწილი ჩადეს რაღაც გესხაუსებში რაღაცაში ნუ ეს ყაზბეგის პრობლემა ხალხი მაგრამ ეს არის აი როგორც ესეთი პატარა ლაბორატორია სადაც იგივე პროცესები ხდება რაღაც დიდ ქარხანაში დიდ ქარხანაში თავში არის უკრაინა ანუ მას მანევრის საშუალება აქვს ძალიან ცოტა რო ვთქვათ რომ მოდით გადასახადები გაზარდოს და იმ გადასახადებით გადასახადები დაფაროს ეს დავალიანები შეუძლებელი იმიტომ რომ უკვე გადასახადებმა გადააჭარბა ყველანაირ ზომას განვითარებადი პროგრესისათვის ანუ არავითარი მარტივი აი არის ეს გაჭედილშია და არავითარი მარტივი გზამ გაჭედილი მდგომარე როგორ წარმოდგეს არ არსებობს სამწუხაროდ და მინდა გითხრათ რომ როცა პოლიტიკოსებს ველაპარაკები მათ ან ამის ხედვა არ გააჩნიათ ან ამის გაკეთების უნარი არ შეწევთ. Ну, траки არა აქვს ეს საქართველოს რო ვთქვა. ხო? ანუ ამერიკა, როგორია, სავალუტო ფონდი, ანუ გაზის ტარიფი უნდა გაიზარდოს მინიმუმ 3ჯერ. ხო? უკრაინის მთავრობა ახლა იხილავს ვარიანტს, რომ გაზის ტარიფი გაიზრდება 30%-ით. ხო, 30%-სა და 3ჯერ გაზას შორის არის 10ჯერადი განსხვავება, გასაგებია, ხო? ხო და ამიტომ და თან ამას აკეთებენ როგორ ისე აი სავალუტო ფონდი გვაიძულებს რომ ამას ხარ გავაკეთებდით. და მე საკმაოდ ვთქვი სკეპტიკურად ვარ განწყობილი რომ რაღაც ანუ არის ძალიან ესეთი ენერგიული ხალხი, ძირითადად ეს არის ხალხი ვინც მაიდანზე იბრძოდა. მათ შორის რამდენიმე ჯგუფია, რამდენიმე შევხვდი. მათ შორის არის ძალიან ესეთი არის ჯგუფი ერთ-ერთი პარტია, რომელსაც შედიან ძირითადად თანამედროვე ბიზნესის დაკავებული ხალხი, ან ბანკირები, ან IT კომპანიის ხელმძღვანელები, მენეჯერები. მაგრამ ისინი შეერაღებული ბრძოლას საწარმოებს, ანუ მათ იყიდეს შეერაღება და შეერაღებულად იბრძოდნენ მაიდანზე, ერთ-ერთი ესეთი აქტიური ნაწილი იყო მაიდანის. და მაგალითად მათ არ წარმოგდგენ, მაგრამ ეს მაიდანსა და მთავრობას შორის არის საკმაოდ დიდი დისტანცია. და ასე იგი ყველა პოლიტიკური ძალა რომელიც წარმოდგენილია პარლამენტში რომელიც აპირებს მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში ყველა პოლიტიკური ძალას აქვს ეს იდეა რომ ეხლა ჩვენ რაღაცა ხალხს უნდა კიდევ უფრო დავპირდეთ მეტი და მე ვნახოთ რა გამოვა ანუ ჩვენ ხელისუფლებაში მოვიდეთ დიდი დაპირებებით უთხრათ რომ ყველაფერი გაიაფთება ყველაფერი კარგად იქნება ხელფასები გაიზრდება პენსიები გაიზრდება ტარიფები შემცირდება რაღაც ნუ ჩვენს ცნობილი რიტორიკა და ანუ სოც შეჯიბრში უნდა მივიღოთ მონაწილეობა, პოპულისტურ შეჯიბრში უნდა მივიღოთ მონაწილეობა და მე როცა მოვალთ, ну მე ვნახოთ, ხა ჩვენ უკვე ხებით ხელშობლაში ვიქნებით და ну მე შევხედავთ რა იქნება საჯარო გაკეთება, რამეს გავაკეთებ, რამეს არ გავაკეთებ. ეს არის ერთი პრობლემა. მეორე პრობლემა, რომელიც წარმოუდგენელია ჩვენთვის, ეხლა წარმოუდგენელია, ხა 10 წლისიდან 12 წლის წარმოსადგენი ყადულად, ეს არის კოლოსალური კორუფცია. ანუ და ეს კორუფცია არ შეჩერებულა აი ამ იანუკოვიჩის გაქცევის შედეგად. იანუკოვიჩმა ცხადია ეს რაღაც ჩემპიონატში პირველი ადგილი აიღო. კორუფციის ჩემპიონატში, მაგრამ ეს კორუფცია არ გაჩერებულა. აი მთავრობის წევრებს რომ ველაპარაკი მთავრობის წევრებს. და მე გითხები რომ ეხლა არის კორუფცია მთავრობაში. ეს არის ახლა დანიშნული მთავრობა. მეუბნებიან ან მიყურებენ როგორც იდიოტს. ანუ ეგეთ რატო ვეკითხები ხო?
არის აბა რაღო, აი ხარო. როგორ არ იქნებაო? სად არის და ну ყველა ისახეს, ანუ ეს არის საერთო ადგილი, არის ორ თავარი კორპუსი არის ორ სამინისტროში, ეს არის ენერგეტიკის სამინისტრო და ეს არის სოციალური დახმარების სამინისტრო. თან ამას ესე გაი სტუდენტის ამას გეტყვით, მინისტრის ამას გეტყვით და ბიზნესმენის ამას გეტყვით, რომ აი ამ ორ სამინისტროში არის, ხა მინისტრები უფრო კარგად იციან ეს საკითხი, თუმცა ეს ზოგადად იციან. და ეხლა დანიშნული მაგალითად იქნება, ანუ მინისტრი არის, ენერგეტიკის მინისტრი არის ერთი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, მაგრამ მოადგილეები კვოტებით აქვს, ანუ სხვადასხვა პარტიებიდან კვოტებით წარმოადგენთ, ხა თქვენ როიყოთ მინისტრი და თქვენი მოადგილე როიყოს სხვა პარტიის წარმომადგენელი. რომელსაც რატომ არის ეს იმიტომ, რომ ეს პლურალიზმი და დემოკრატია, იმიტომ რომ მას რომ ჩააბაროთ რაღაცა საქმე, სადაც ის თავის მაყუც მოყუნავს. და მეორე არის სხვა პარტიიდან, რომელსაც ის თავის საქმეზე ჩააბაროს, ის თავის მაყუც მოყუნავს და შეფასებით 7 მილიარდი დოლარი ძარცვა ხდება ყოველწლიურად ენერგეტიკის სამინისტროში. უბრალოდ რო იცოდეთ, საქართველოს ბიუჯეტი არის 4 მილიარდი დოლარი. იქ 7 მილიარდი დოლარის ძარცვა ხდება. ეს კი არის, რომ 7 მილიარდი დოლარი აღმოჩნდება ვიღაცის ჯიბეში. ხო, იმიტომ რომ ამ პროცესს აქვს დაბალი ეფექტურობა, ანუ 7 მილიარდის მოპარვა ნიშნავს, რომ 7 მილიარდის გაძარცვა ნიშნავს, რომ შეიძლება 3 მილიარდი დარჩეს, შეიძლება 2 მილიარდი დარჩეს, მაგრამ 7 მილიარდი დაიკარგა. ხო, და ჯიბეებში დაილექა 2 მილიარდიდან 3 მილიარდი. და და სოციალურ დაცვის სამინისტროზე ნაკლები იციან, რამდენი იხარჯა, მაგრამ იციან, რომ ძალიან ძალიან ბევრი იხარჯა იპარება, მაგრამ რომ ძალიან ბევრს იპარავენ იხაც. და იმიტომ რომ კიდევ ხომ მეუბნები, რომ არის ძალიან, ანუ უკრაინული პენსია საშუალო არის საქართველოს, უბრალოდ საბაზო პენსია არის საქართველოს ოდნა უფრო დიდი, მაგრამ ჯამში პენსიები არის ალბათ 2.5-ჯერ მეტი, ვიდრე საქართველოში ჯამში. იმიტომ რომ რაღაც ნაწილია ხალხისა მიიღებს ძალიან მაღალ პენსიებს. და აი ამ ამაზე და კიდე რაღაცებს იქ საკმაოდ დიდი ფულის გაკეთება ხდება. თანაც ეს არის ბიუჯეტის ნაწილი, უბრალოდ რეალურად არის, მაგრამ ფორმალურად ხალხი არის საპენსიო ფონდი, აქვს კიდე რაღაც სხვა ფონდები და უზარმაზარი არაეფექტური მექანიზმი, რომელიც საქართველოში 2005 წლებში დაიმსხვრა და განადგურდა. აი ეს არაეფექტური და კორუფციული, საქართველოში კორუფციული აღარ იყო რაღაც მომენტიდან, მაგრამ არაეფექტური იყო. და უკრაინაში არაეფექტურიც არის და კორუფციულიც არის. და ანუ როგორ ვთქვათ, აი როცა ველაპარაკე რამდენიმე პრეზიდენტობის კანდიდატს მათ შორის. ანუ აი არ არის ანუ სიტყვებზეც კი არ არის მზაობა, რომ რადიკალურ რეფორმებს ჩაატაროს. ხო შეიძლება ჩემთვის ეთქვათ, რომ ჩვენ ჩავატარებთ რადიკალურ რეფორმებს, ნუ აი ხა მე ნუ ჩაატარებ ხა აი ვიღაცა გიჟი წავა და მე შენ გააკეთე რაც გინდა. ხო ხა მე ხო ვერ მოვალ და რატო არ ჩაატარე მომეც ფული რაღაც. ხო არ ნიზლავდებოდით, ხო? არა, ლაპარაკშიც კი არ არის სურვილი, რომ რადიკალურ რეფორმებს ჩატარდეს. ლაპარაკს არის სურვილი. ხო, რეალური სიტუაცია როგორია, რომ ცხადია, ხო, რასაც ჩვენ რუსულ ტელევიზიაში გასაოცრად რომ უყურებთ, რომ აღმოსავლეთ რეგიონებში არის სუნთლიანად ასეთი პრორუსული განწყობა, ესე არ არის რეალურად, ცხადია. იქ ძალიან ბევრი ვთქვათ, პროუკრაინულად არის პატრიოტული არის განწყობილი, მაგრამ ესენი უფრო წყნარად იქ, ანუ არის ეგეთი პოლიტოლოგიაში, პოლიტიკურ მეცნიერებაში ეგეთი ტერმინი loud minority, ანუ ხმაურიანი უმცირესობა, ხო? ანუ 100 კაცის დარბაზში 90 კმაყოფილია და 10 არის უკმაყოფილო და ყვირის. ეხლა განცდა როგორი გვექნება, რომ დარბაზი არის უკმაყოფილო, ხო? იმიტომ რომ 90 რომელიც შუმაძის ისინი არ იცვლებიან. და ეს ხა არც ჩხუბს აპირებენ და ნუ არც რა გაჩერით გაგლახავთ ეხლა, ხო? ნუ ისინი ჩუმად არის, ისინი ყვირიან, ესე იგი დარბაზი არის უკმაყოფილო. ხო? ესე იგი ეგეთი სამი კაცი რო იყოს, გეგონებას რომ დარბაზი უკმაყოფილო 100 კაცი სამი კაცი. აღმოსავლეთ უკრაინაში ეს რაღაც ხდება. როგორც და პრობლემა არის იმაში, რომ ანუ ეს ამას ეძახიან, რომ მოხდა უკრაინაში რევოლუციაო. ეს მოხდა ძალიან სპეციფიური რევოლუცია. ანუ რევოლუცია მოხდა, მაგრამ ელიტა არ შეიცვალა, ხო? როგორც ლენინი გვასწავლა.
რევოლუცია არის როგორც ახლა როცა ვირხი ნიმოგუთ ნიზინი ხაჭათ, ანუ როცა ელიტას არ შეუულია და ქვემოთ ყოფხალს აღარ უნდა ასე ცხოვრებაო. Და ხდება რევოლუცია და ხდება გადატრიალება, ანუ ვინც იყო ქვემოთ, გადის ზემოთ. ხო? და უკრაინაში მოხდა რევოლუცია, რომელმაც ელიტები არ შეცვალა. ანუ დღეს ვინც არიან მინისტრები, მათი უმრავლესობა იყო ხელისუფლებაში, შეიძლება მინისტრი არ იყო, მაგრამ ხელისუფლებაში იყო. ხო? და ვინც რევოლუცია მოახდინა, ისინი ფაქტურად ხელისუფლებაში ან არიან ძალიან უმნიშვნელო თანამდებობის დაგას ახალგაზრდობისა და სპორტის მინისტრი, ნუ ახლა შეიძლება ცხადია. ან არ არიან საერთოდ წარმოდგენილი. Ну, მაგალითად იგივე კლიჩკოს პარტია ხელისუფლებაში არ არის წარმოდგენილი. უდარი. კლიჩკო აპირებს მე რამდენჯერმე შევხვდი კლიჩკოს, კლიჩკო აპირებს პრეზიდენტად იყაროს კენჭი და ლიაში ანუ ორეულში შედის. კლიჩკო და პოროშენკო არის ახლა ყველაზე რეალური კანდიდატები ჯერჯერობით ესე ჩანს. მაგრამ რამდენად რომელიმე მათგანი თუ პრეზიდენტი გახდება, თან ახლა პრეზიდენტის უფლებამოსილება შეკვეცილია უკვე. ანუ კონსტიტუცია დააბრუნეს ძველ ფორმატში, ანუ დაახლოებით პრეზიდენტის ძალაუფლებები არის როგორც საქართველოს დღევანდელი პრეზიდენტის ძალაუფლებები. ახლა ორივე მათგანი არის ენერგიული ადამიანია. კლიჩკო ну, ის ცნობილი სპორტსმენი არის, ენერგიული ადამიანია, ჭკვიანი ადამიანია, მაგრამ არ ყავს გარშემო ძლიერი ხალხი, ვინც მასთან ერთად, თქვა, რაღაცას დაალაგებდა და პოროშენკო არის ერთ-ერთი უმდიდრესი უკრაინელი, რომელმაც ააგო დიდი ბიზნესი, შეიძლება თქვენც გავთ გასიჯულეს შოკოლადი როშენი. ხო? როშენი მისია, არა მარტო როშენი, ბევრი სხვა რაღაცაც, მაგრამ როშენი არის ერთ-ერთი მთავარი და იყო სხვადასხვაშორის მიხეილ სააკაშვილის კურსელი პოროშენკო და ეს არის ორი მთავარი კანდიდატურა. როგორც ჩანს, ტიმოშენკოს არ აქვს შანსები რომ რამენერად რომ გამოიმარჯვოს ამარჩევნებში, მაგრამ ძალიან უარყოფითი დამოკიდებულება მის მიმართ, ფართო უარყოფითი დამოკიდებულება. და როგორც ის ასე მაიდანზე არასდროს არ ყოფილა ლოზუნგით გამოუშვი ტიმოშენკო, ეს ნუ რაღაცა რაღაც შეიძლება დაიძახებდა და ეს იყო და ეს. არის ხალხი, რომელიც დღეს არ არის საერთოდ წარმოდგენილი ხელისუფლებაში, ხალხი, რომელიც შეიძლება არატრადიციულია ხელისუფლებაში, მაგალითად არის ერთი ცნობილი მომღერალია ვაკარჩუკი, ოკეანელზის ხელმძღვანელი და სოლისტი, რომელიც ძალიან აქტიურ პოლიტიკურ თამაშს თამაშობს და შემიძლია შეიძლება ბევრად უფრო პერსპექტიული იყოს და ანუ ისეთი სწორი შეხედულების ადამიანი და სწორი ღირებულების ადამიანია, ახალგაზრდა, რამდენად 25 წლის ალბათ ასე. მაგრამ ცხადია ჯერ მისთვის, ანუ ის არ განიხილება მასობრივად ყველა რეგიონში, არ განიხილება როგორც ესეთი რაღაც შესაძლო პოლიტიკოსი და მე დაგითხათ რომ გარდა ამისა ეს აი უკრაინელი პოლიტიკოსები ჯერ ან ფაქტურად კიევის გარეთ მანდამაინს არ ცხოვრობენ. აი რაღაც აი რეგიონში თქვენ ყველას გახსოვთ და იცით რომ საქართველოში პოლიტიკური ბრძოლა არის ყოველთვის აი რეგიონებში გასვლა და იქ რაღაც სოფელი და აქ ხალხთან შეხვედრა რაღაცა და აი უკრაინელი პოლიტიკოსები ამით მანდამაინს არ არიან დაკავებული. ეს ძალიან უცნაურია ვითომ, მაგრამ აი ერთ-ერთ მნიშვნელოვან პოლიტიკოს ვესაუბრები უკრაინაში და საღამოთ ვახშობ და ამ დროს დაურეკეს რომ იცით რამდენიმე ანუ წინა პარასკევს დონეცკში მოხდა დიდი შეხლა შემოხლა ორი ადამიანი მოკლეს და ერთი 30-მდე ადამიანი დაიჭრა. ეს იყო რუსი ტურისტები როგორც ეგენ ზანდიან ანუ რუსეთიდან გადმოსული ხალხი ადგილობრივები წააქეზეს და დაესწრნენ თავს დემონსტრაციას რომელიც იყო რაღაც რომ უკრაინა არის ერთიანი ამ აფსე დემონსტრაციას დაეხსეს რუსული დროშები დაესწრნენ თავზე და ორი მოკლეს და 30-მდე დაჭრეს. ხო და მათ შორის ამ პარტიის ერთ-ერთი აქტივისტი დაჭრეს და თუმცა დაურეკეს რომ ესეთ რაღაც მოხდა, აი მაქიდან გავიგეთ და ხა მე ვეკითხები რომ ხა მე ხა ქართულ პოლიტიკოსებს ვიცნობ, ხა რას გაგეთებდა ქართული პოლიტიკოსი, ხო წავიდო და დონეცკში ეგრევე და ვეკითხები რომ ჩემთვის ბუნებრივი კითხვაა რომ დონეცკში აი ხა ხო ჯერ
ჭამთ და აი პირდაპირ ეხლა წახვალ დონეცკში თუ ხვალ დილამდე მოიწმეთ, ანუ ეს იმიტომ ხა სხვა ვარიანტი მესამე ვარიანტს არ ვიხილავ უბრალოდ და უშოთ არ წავა, ანუ ეხლა წახვალ და დავამთავროთ ჭამა თუ დაიძინებ და დილით ადრე გახვალთ. 300 კილომეტრია თან დონეცკამდე, ხო? ესე არაფერი ისეთ განსაკუთრებული არ არის, ჩაჯდები მანქანაში და რაღაც 3 საათში ვიქნები დონეცკში, ხო? ან ნელაივლი და გამით გამოიძინებ რა. და დონეცკში უნდა დონეცკში რა ზონა წავიდეო? უთხარი აი რაღაც ხომ ხდება. მე გუშინ ვიყავიო. მიხარ შე გუშინ რო იყავ გუშინ რო არ მოხდე ეს ამბავი. დღეს რატო რატო ეხლა რატო არ მიდიხარ ხვალდი რატო და წავიდეო? ხო? ხო და ეხლა ну ამ ადამიანსაც აქვს ანუ ეს ადამიანი არის ერთ-ერთი ლიდერი უკრაინული პოლიტიკური ლიდერია უკრაინის ისეთ ვთქვათ. წონიანი ლიდერია, ხო? და ეს მარტო კი რა, ანუ ყველა ესე არის. ყველა ესეთნაირად ლაპარაკობს დაახლოებით. მე თავრობასაც ვიცნობდი, რამდენიმე ადამიანს ვეხმარებოდით. მათ შორის რაღაც პატარა რეფორმში, აი თავიდანვე მიყვირდა ეგეთი მათი პოზიცია, მაგალითად ახლა წინა თავრობაში იყო ვიცე-პრემიერი, იგი იყო რომ ძალიან ესეთი წარმატებული ბიზნესმენია, ბანკირი, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იყო, ესეთი გარანტებული კაცია და უნდა და რეფორმის ჩატარება, მაგრამ როგორ მეუბნებოდა მაგალითად რომ ხო ახლა თქვენი გამოცდილება გვჭირდებაო ჩვენო, იმიტომ რომ რეფორმებს ჩავატარებთ და აი მინდაო რაღაც მათ შორის რაღაც ხალხი საქართველოს გვეხმარებოდესო და მაგრამ ახლა მაგდენ რეფორმას ხო არ ჩავატარებთ ჩვენო? თავიდანვე თავს იზღუდავდა ხა მაგდენ რეფორმას ხარ ჩავატარებთ ჩვენ? რატო? არ არის ხა ეგ ბევრი. აი 2-3 რეფორმა გავაკეთოთ უკვე კარგი იქნება. რატო იქნება კარგი? თუ არა, თქვენ რო იყოთ იმაში სინგაპურში ღმერთმა ხელი მოგიმართა, საერთოდ ნუ გავაკეთებთ რეფორმას სინგაპურში, საჭიროა რეფორმები სინგაპურში და გაჩერდე, არაფერი არ აკეთო და სინგაპურის ეკონომიკა არის უფრო მდიდარი ვიდრე ნუ ერთულ მოსახლეზე ვიდრე ამერიკის ეკონომიკა და იზრდება და რამ 10 წელიწადში ალბათ ორჯერ გაუძლებს ამერიკას, მაგრამ თქვენ რატო არ გინდათ, ასე ასე პირდაპირ რატო იძახეთ რომ ყველა რეფორმას არ ჩავატარებთ? ხო გაუგებარია. აი ეს არის ძალიან გავრცელებული მიდგომა, აი როგორ ხართ ისეთ ესეთი რაღაცნაირი ზანტი იმის განცხადება და ხალხიც ახლა დისკუსია რომელიც მიმდინარეობს, აი ხალხი ზის რაღაც არის ლუც ამენან და უშოთ შემდეგ სიას მოვიდნენ და აი ესე საუბრობთ. უკრაინის მთლიანობასთან დაკავშირებით გავრცელებული არის ესეთი კითხვა, მაგალითად როგორ ფიქრობთ დონეცკი რომ ჩავაბაროთ რუსებს ხომ არ იქნება კარგი? იმან როგორ უნდა ესე ჩავაბაროთ რუსებს რაც ხია? აი რა თქვიდა ახლა დონეცკი თავის მივცეთ, მეუბნება ეს დონეცკი თუ მიეცეთ ახლა ისე მოგეთ, მაშინ კიდე რაღაც მოგვეციო. და ყველა რეგ ჩააბარო და მე ესე ყო კაი მეტი აღარ მინდა ჩააბარო, პირი კიდე მინდა, კიდე მინდა და ესე ხო? ანუ დუღზე მოვა. ხო და ან კითხები, ანუ ესე რაღაცა რომ ხო როგორ ჩანს ჩვენ დავკარგავთ სამხრეთ აღმოსავლეთს და საერთოდ სამხრეთს დავკარგავთ და ალბათ რუსეთი შეუერთდება მოლდოვამდე მივა. ანუ თანამაზე კი არ ფიქრობ რომ ეს უნდა და ჩვენ უნდა ვებრძოლოთ. აი ამაზე ან როგორც აი ამინძე ხო, ნუ აი ალბათ წვიმა წამოვა. ხო, არა, შეიძლება წვიმაზე სეტყვაც წამოვიდეს. ხო, შეიძლება წვიმაზე წამოვიდეს. Ну, რა უნდა, ну, ვერაფერს ვერ იზამ, ამიტომ აი მასე საუბრობ უბრალოდ, ხო? აი ამ ტიპის პოლიტიკური დისკუსიებია, რომ აი რუსეთმა რომ ნახევარ უკრაინა წაიღოს, რა მოხდება? ხო. ნახევარს წაიღებს შენი აზრით? კი. ხო, ნახევარს წაიღებს. არა, შეიძლება ნაკლები წაიღოს. ხო, შეიძლება ნაკლები წაიღოს, მაგრამ ნახევარი უნდა ალბათ. კიევი უნდა რუსეთს ნეტა? კიევი არ, კიევი ენდომება რუსეთს. ხო. და თან ეს ხდება ფონზე, როცა არის ესე იგი, ეს უზარმაზარი აგრესია გვერდით, ხო? და გასაგები ახლა მე როგორც ისეთ რუსეთში ცხოვრობდი 28 წელიწადი. მათ შორის ვიცნობ რუსეთის თავრობის მნიშვნელოვან ნაწილს. აგერ ვიკიპედიაზე შეხვალთ, იქ ვიღაც ადამიანი რეგულარულად დებს ჩემი და პუტინის სურათს. ну, расизав ახლა, ვთქვათ. ისტორია ოდესმე გაარჩევს ამას. ვიკიპედიის ეგვერდი ალბათ აღარ იარსებს და სიმართლე იარსებს. მაგრამ რა ქვია? რუსეთს აქვს ძალიან კაფეო წარმოდგენა და ეს რიტორიკა, რუსული რიტორიკა ნიშნავს ძალიან კაფეო რაღაც. რუსეთი პუტინი ხმარობს სიტყვებს აბიზინის რუსკის ზემლი. ხო? აბიზინის რუსკის ზემლი ანუ
არავითარი ყოყმანი არ არსებობს, რომ ეს ნიშნავს, რომ კიევი უნდა იყოს რუსული. ანუ რუსკი ზემლი ნიშნავს კიევს. იმიტომ რომ ისეთ რომ რუსეთში არის ეგეთი ფრაზა, უბრალოდ ბავშვებსაც კი ასწავლიან, კიევ მაინც გარადო რუსკი, ხო? და ატყუდა პაშლა რუსი, რუსი პაშლა ის კიევი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, მონათლა შედგა კიევში და ანუ კიევი არის რუსეთის როგორც ცხეთა ქართველებისთვის, ხო? ამიტომ ანუ ეხლა რუსული ანუ რუსულ ნარატივში რუსეთის გაერთიანება ეს არ არის აოკლარჯეთი, ასე ვთქვათ, ხო? ეს არის ცხეთა. ხო, ანუ ცხეთა უნდა იყოს ქართული. ნიშნავს, რომ რუსული ანუ ქართული მიწები უნდა იყოს ერთად, ნიშნავს, რომ ცხეთა უნდა იყოს ქართული, ცხადია, ხო? ეს ხო, ამაზე ხარ ვკამათობ და რუსულში როცა იძახეს რუსეთის პრეზიდენტი, როცა იძახეს რუსული მიწები უნდა იყოს ერთად, ეს ნიშნავს, რომ კიევი უნდა იყოს რუსეთში. ხო? და ცხადია, არის ესეთივე პრობლემა. კიდევ უფრო გრძნობად შეიძლება ეკლესიასთან დაკავშირებული, ყველაზე ანუ უკრაინაში არის სამი მთავარი ეკლესია. არის რუსეთის პატრიარქატის ვთქვათ, უკრაინის ეკლესია, ანუ როგორც ეგზარხატი იყო და უშოთ ავტოკეფალიის აღდგენამდე საქართველოში არსებობს არსებობს ავტოკეფალური უკრაინული მართლმადებელი ეკლესია, რომელსაც არ აღიარებს არავინ, იმიტომ რომ და ეს არის ზომით არის სამჯერ უფრო პატარა, ვიდრე რუსეთის პატრიარქოს ეკლესია, საპატრიარქოს მრევლი, სამჯერ უფრო პატარა მრევლი აქვს და სამჯერ უფრო პატარა უფრო ნაკლები ეკლესიებია და არსებობს ეგრეთ სპეციფიკური წარმონაქმნია, ეს არის მართლმადებლური ეკლესიის ნაწილი, რომელიც დიდი ხნის წინ გადავიდა, ანუ დაიტოვა მართლმადებლური წესშველები, რა გადავიდა რომის პაპის, ეს იყო რუსეთთან ნუ დაწყობ რუსეთთან ბრძოლის დაწყობრივ ავსტრო-უნგრეთში არსებობის პირობა და რომის პაპი არის მათი წინამძღვარი, უმაღლესი წინამძღვარი, მაგრამ არიან მართლმადიდებლები, ქვია ბერძნულ კათოლიკური, ნუ ბერძნულ ამსხვერჟნეს ორთოდოქსული მართლმადიდებლურ კათოლიკური ეკლესია. ეს არის ზომით მეორე. Ну, он одна უფრო დიდია ავტოკეფალურზე. Да, ай ორი უფრო პატარა არის, რა ქვია, ძალიან დიდი მომხრე უკრაინის დამოუკიდებლობის და რუსეთის საპატრიარქოს ფილიალი დავარქოთ ასე არის უკვე განხეთქილება რეალურად ესეთი რბილი და ახლა რუსეთის საპატრიარქოს ცდილობდა რომ იქ შეეცვალა წინამძღვარი და დაენიშნა ძალიან პრორუსული წინამძღვარი დაენიშნა ნაცვლად დღევანდელი მიტროპოლიტისა დონეცკიდან უნდა თუ დაენიშნა, მაგრამ ნუ აი ეს პროცესი აი ახლა ხდება, შეიძლება რამდენიმე ხანში დაენიშნონ. უამრავია რუსული აგენტურა. საქართველოშიც იყო და არის დღესაც ეს აგენტურა. ამას ისეთ საუბრებოდი მთავრობის ერთ-ერთ წარმომადგენელს და ნუ ვიცი აი რამდენია მეთქი რუსეთის აგენტი მეთქი საქართველოში. და თქვა რომ 2000 იქნებაო დღევანდელ მთავრობაზე ვიზახე. რაც შეესაბამება ჩემს წარმოდგენას დაახლოებით რამდენი იქნება ეს აგენტი და უკრაინაში არის არა 10ჯერ მეტი 20000, არამედ არის ბევრჯერ მეტი. თან ეს ანუ ჩვენ და აი ჩვენ რომ ასე ვთქვათ რომ რეალურად ვნახოთ როგორ ყალიბდებოდა უკრაინა 90 წლების დასაწყისში იყო მაგალითად ჯარის რაღაც ნაწილი. საბჭოთა ჯარის ნაწილი იდგა დაუშვეს რაღაც ხერსონში გარნიზონი. და იქ ანუ ოფიცრებად მუშაობდნენ ეთნიკური თუ წარმომავლობით, ანუ უკრაინაში დაბადებულები, რუსეთში დაბადებულები, შეიძლება ვიღაც იყო საქართველოდან, სომხეთიდან და ასე შემდეგ. და უკრაინაში და რუსეთში დაბადებულები იყვნენ ბევრი. შეიძლება თანაბარიც კი იყო, იმიტომ რომ საერთოდ საბჭოთა არმიაში ძალიან ბევრი უკრაინელი იყო. უკრაინელები ბევრი მიდიოდნენ კარიერის გასაკეთებლად არმიაში. და მე ეს არმია უცბად აღმოჩნდა უკრაინაში, ანუ საფრანგეთში დაიშალა ეს გარნიზონი, პოლკი დაუშვათ აღმოჩნდა უკრაინაში და იქ ოფიცრები, რომლებიც იყვნენ რუსეთიდან ჩამოსულები აქ სამუშაოდ, ისინი დარჩნენ და გადაიქცნენ ფორმალურად უკრაინელ ოფიცრებად. რაღაც ანუ ფიცი დადეს და უკრაინელ ოფიცრები. მაგრამ
დამატებული არის რაღაც სვერდლოვსკში ან ნოვოსიბირსკში ან ტომსკში ან ვლადივოსტოკში. არავითარი განცდა რომ უკრაინელი მას არ გააჩნია. არა, უბრალოდ არ გააჩნია განცდა რომ უკრაინელი, იმიტომ რომ ანუ უკრაინული არ იცის, უკრაინაში არ დაბადებულა. შვილები არ ლაპარაკობენ უკრაინულად. აი საერთოდ არ გაუჩნდა ეს განცდა გაუგებარია და არავის არავითარ ასე ვთქვათ, საზოგადოებას არ უმუშავი იმაზე რომ მასაც უკრაინული განცდა ქონოდა, ხო? და აი კიევში მარტო ეხლა შეიძლება ნახოთ რომ ხალხი იწყებს საუბარს ერთმანეთში უკრაინულად. მასობრივად უკრაინულად არ ლაპარაკობდნენ. მე და ამიტომ ცხადი ეს შეიძლება აგენტურა არ არის ახლა, მაგრამ ეს არის რეალურად გავლენის აგენტი შეიძლება იოლად გახდეს. მე 2002 წელში ვიყავი კიევში, სანამ საქართველოს ჩამოვიდოდი რაღაც ბიზნეს საკითხზე და მათ შორის შევხვდი ერთ-ერთ მინისტრს, იყო ინდუსტრიის მინისტრი უკრაინის. და მე და ჩემი სხვა კოლეგა უკრაინელი, რომელსაც ლბობი და რომელსაც მივედით მასთან შესახვედრად, ეს უკრაინელი კოლეგა მიესალმა მას უკრაინულად და მეც გადავწერე უკრაინულად მივსავლებოდი ხემ ახლა ვიქნა ახლა უკრაინის მინისტრია და ახლა უკრაინელი მიესალმები ხო რაღაც და უთხარი ზარავენ კიბული ნუ გამარჯობა უკრაინულად და ეს კაცი წამოდგა და მითხრა რომ რუსულად მითხრა რომ я на этом собачьем языке не разговариваю ანუ ამ ძაღლისერაზე არ ლაპარაკობო იყო ხარკოვის ავიაციო ქარხნის დირექტორი იყო იქამდე გახდა მერე მინისტრი და მე ვერაფერი რომ პასუხი იმიტომ რომ ეს შუათი მომენტია როცა საერთოდ დავიბენია აბსოლუტურად საერთოდ იმიტომ რომ აი ხა ეგრო ეთქო ვიღაცას ხუჩაში ნუ შეიძლება ხა მაგრამ ჩამოსულია რუსია რაღაც რა ვიცი მაგრამ ეს იყო სუვერენული სახელმწიფოს თავრობის წევრი დიდი შენობა იყო ეს დაცესფერმა დიდი შენობა უზარმაზარი კაბინეტი და ეს კაცი არის უკრაინის მინისტრი და ხა აი საქართველოს ხო მაგის არმოდენ არ შეგვიძლია ხო ანუ ну албат госпитализациас მოახდენ და ეს კაცი გიჟია ვიტყვი რაღაც მოუვიდაო ხო ერთი იყო იგორ გიორგაძე ну გახსოვთ ეგეთ პერსონაჟი ალბათ ну ახალგაზრდა შეიძლება არა მაგრამ რომელიც იზახდა რომ მე რუსკია ხო მაგრამ გიორგაძე არ არის საქართველოს ახლა ხრისწყალობით და იმედია რომ არც არასოდეს არ იქნება და აკა ესე სიტუაცია ამიტომ აი ეს საფრთხე ძალიან დიდია ასე ვთქვათ საფრთხე ამ ქვეყნის დაშლისა და დილემა აქვს ესეთი რომ უკრაინა ან დაიშლება რუსეთის აგრესიის შედეგად ან უკრაინა დაიშლება საკუთარი უნიათობის შედეგად. ხო? მე ესე ვუხსნიდი, რომ თქვენთან ეს გაზის ტარიფები გაიზრდება, ან იმიტომ რომ უბრალოდ ფული არ გექნება და გაიზრდება, რომ სხვა გზა არ არის, ან რუსეთი დაგიპყრობს და გექნება როგორც რუსეთის ტარიფებია. რუსეთის ტარიფები უფრო მაღალია, ამიტომ ორი ვარიანტი გაქვთ. ან თქვენ თონდა გააკეთოთ, ან პუტინი გააკეთებს ამას თქვენს მაგივრად. ხო? ანუ სხვა ვარიანტი არ არის. თქვენ ის როგორ ხდებოდა ყირიმის დაპყრობა, ხო? ეს მაგალითად ანუ რაღაც აი წაიგეთ ხა ეს რეპორტაჟები და უშოთ როგორ დაიპყრო, როგორ დაიკავეს რუსებმა ბალბექში აეროდრომი, სამხედრო აეროდრომი, ხო? რამდენიმე რუსი შეიარაღებული მივიდა, უთხრა რომ თქვენ ახლა შეგვიშვითო, ამას შეუშვეს, მე უთხრეს რომ თქვენ ახლა იარაღით არიაროთ, იარაღით აღარ დადიოდნენ. წარმოუდგენელი ამის, აი ეს მართლა აი ჩვენ რაღაც არ ვიცი უკვე გამოვიარეთ ეს პერიოდი, რაღაც აცლებენ. ანუ საქართველოს იქ ხდება ის, რაც ხდებოდა საქართველოსში ერთდროულად 2003 წელში, 2093 წელში და დღეს. ანუ ეს სამი საქართველო ერთდროულად, იმიტომ რომ აი არის აბსოლუტურად განცდა რომ აი რაც აფხაზეთში ხდებოდა და ოსეთში ეს ახლა ხდება. არის განცდა რომ აი ისაც საქართველოსში ხდებოდა შევარდნაძის დროს 2002-2003 ის ხდება ასევე და ნუ ვითომ დღევანდელი ახლა არის რეალურად ახლა ნუ შეხედა 2014 წელი. და ასევე რუსეთი ხმარობს აი იგივე მეთოდებს რომელსაც ხმარობდა 2008 წლის ომის წინ. მაგალითად მეუბნება ეს ნუ სამ თავრობის წერი რაღაცა აი რა მესამე ძალაო ფასისულე რამესამე ძალაო. ნუ ხა მესამე ძალა ეს გასაგებია თუ გახსოვთ ომის წინ იყო რა ვიღაც მესამე ძალა ოსებსაც ესვრის, ქართველებსაც ესვრის. ნუ მე აღმოჩნდა რომ ეს მესამე ძალა არის გრუს სპეციალური დანიშნულების რაზმი, მაგრამ და აი იგივე რაღაცა რეპლიცირება ხდება ერთ-ერთზე და რა ქვია ფაქტურად
იქ ყირიმის შემთხვევაში პუტინმა გამოიყენა ის გამოცდილება, რომ საქართველოში იყო დაგროვილი, ოღონდ დაჩქარებულა. ანუ საქართველოში იყო გამოცდილება, რომ პასპორტების დარიგება, მოქალაქეების დაცვის ისა ოკუპაცია, ჯერ უკანონო, მერე ვითომ კანონიერი ოკუპაცია, მერე აღიარება. და საქართველოს შემთხვევაში ამას მოუნდა 15 წელი და უკრაინის შემთხვევაში ამას მოუნდა 15 დღე. თუ 15 კვირა, რა ვიცი, რაღაც ესეთ. ანუ ეს არის ჩემი საით ძალიან მნიშვნელოვანი გესმოდეს. ეხლა რატომ არის უკრაინის მაგალითი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ფაქტობრივად რაც მოხდა უკრაინაში, ეს არის საერთაშორისო მოწყობის, რომელიც დღემდე არსებობს და ამის სრული რღვევა. საერთაშორისო სამართალი, რაც ჩვენ დღეს ვიცით, მნიშვნელოვანად არის მეორე მსოფლიო ომის შემდგომი განვითარების პროდუქტი. და ნუ იქამდეც რაღაც პროდუქტი. ხათი ვესპალიის ზავის მაგალითად, მაგრამ შინაარსი იყო ესეთი, რომ ქვეყნები შეიკრიბნენ და შედახდნენ, რომ ყველაფერი რაც დედამიწაზე ხდება, უნდა ხდებოდეს, ანუ რაც შეეხება სანდროვის გადაწევას, გადმოწევას და ომს, უნდა ხდებოდეს გაეროსთან შედახვებით. ეს იყო პირველი. და მე იყო ხელსინკის ხელშეკრულება, სადაც ხო ეხა ევროპაშიო, ხო აი რაც არის საზღვრებიო, ეხა დავიფიცოთ, რომ საზღვრები დარჩებაო. და მთელი ჩვენი რიტორიკა, საქართველოს რიტორიკა, რატომ არის აფხაზეთი და ოსეთი საქართველოს ნაწილი, მათ შორის არის გამყარებული გაეროს და ასე ვთქვათ ხელსინკის დამფუძნებელი აქტების, ანუ ასო წაკითხვითაც და შინაარსის წაკითხვითაც. ფაქტურად ეს ყველაფერი ამ რაღაცა ორი თვის განმავლობაში განადგურდა. ეს ხადია, ამან შეიძლება ხადია გამოიწვიოს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება საერთოდ საერთაშორისო წყობის, მაგრამ ხადია ის შემდეგი, რომ მიუხედავად იმისა, რაც თქვა გუშინ ჩვენმა საგარეო საქმეთა მინისტრმა, რომ არაფერი არ შეცვლა, ახალი არაფერი არ არის, ახალი არის ის, რომ მსოფლიო წყობა შეიცვალა. ხო? როგორც საბჭოთა კავშირის, ეხლა თუ ოთახში ზიხარ და საბჭოთა კავშირი დაიშალა, შეგიძლიათ თქვა, რომ არაფერი არ შეცვლა, მე იგივე სახლში ვცხოვრობ, მაგრამ აი როგორც საბჭოთა კავშირი დაიშალა და იქამდე საბჭოთა კავშირი ვცხოვრობ და მე საქართველოში, ხო, ანუ შეიცვალა ჩვენი ყოფა ამ ხრივ. ასევე ესეც შეიცვალა. და ცხადია, ევროპის რეაქცია ეხლა არ შემოიფარგლება, ცხადია ამ სანქციებით. ევროპა და ამერიკაც ცხადია არ არიან მზად, რომ კაცრი სანქციები გაატარონ ეგრევე, მაგრამ სანქციები გამკაცრდება, მე ამაში დარწმუნებული ვარ. და მათ შორის ეს გამოიწვევს შექმნის ახალშესაძლებლობებს იმ საკითხებს, რაც შეეხება ევროკავშირის გაფართოებას და ნატოს გაფართოებას. და საქართველოს უჩნდება უნიკალური შანსი, რომ უკრაინასთან ერთად, უკრაინის ჩრდილში, მოლდავეთთან ერთად შევიდეს ევროატლანტიკურ ერთობაში. ნატოში შევალთ თუ ევროკავშირში შევალთ, მე ნატოში შეცვლა მნიშვნელოვანი ბევრად, ეს მეორე საკითხია და ამას მუშაობა ჭირდება, მაგრამ გასაგებია, რომ დღეს საქართველოს ხელისუფლება უნდა იყოს მუდმივ მოძრაობაში, უნდა აი ესე ევროკავშირის დედაქალაქებს დადიოდეს, ბერლინი, ლონდონი, პარიზი, ბრიუსელი, მე რაღაც მადრიდი, ლისაბონი, პრაღა, ვარშავა, ასე, მე ისე ბერლინი, ბრიუსელი, ლონდონი, ანუ სამეულის ქვეყნები და მე სხვები და აი სულ აი მოძრაობაში უნდა იყოს, ასე ვაშინგტონში და მაშინ არის რაღაც შანსი, რომ ჩვენ რა დაგვივიწყებენ. პრობლემა არის იმაში, რომ ვიდენ უკრაინაში დიდი ხმაურია და რაღაც საფრთხე ასევე მოლდოვასაც შეიძლება შეეხოს. მოლდოვა და ანუ უკრაინა და მოლდოვა ამის შემდეგ არიან ვთქვათ რადარის ეკრანებზე, მასზე ლაპარაკობენ. მოლდოვას ის ეხმარება ასევე, რომ რუმინეთმა გამოაცხადა ბასესკომ, რუმინეთის პრეზიდენტმა, და ახლა კიდე ერთხელ, რომ მის თავის ისტორიულ მისიას ის ხედავს, რომ ხელი შეუწყოს, რომ შეიყვანოს მოლდავეთი ევროკავშირში. და იცით, რომ ბასესკომ შესთავაზა ყველა ნებისმიერ მოლდაველს, რომ მიიღონ რუმინული პასპორტი, რაც ფაქტურად ნიშნავს, რომ ევროკავშირის მოქალაქეები ხდება, და ევროკავშირის მოქალაქე შესთავაზა მოლდავეთს, რომ მოდით დავიწყოთ მუშაობა უვიზო მოსვლაზე. და ბასესკომ კიდევ აი გუშინ, თუ არ ვცდები, გუშინ წინ გამოაცხადა, რომ ის ყველაფერს გააკეთებს და მიმართა ბრიუსელს, რომ მოლდავეთი შევიდეს ევროკავშირში. ნატო ან დღევანდელი ფორმატით, ან შეიძლება რეკონფიგურირება მოხდეს, რაღაც ახალი ნატო შეიქმნას, უფრო
ანუ ქვეყნებისგან, რომლებიც რაც არიან, რომ მართლა იბრძოლონ, შეიძლება იყოს ამერიკა, ბალტიის ქვეყნები, უკრაინა, მოლდავეთი, არ ვიცი რა იქნება, მაგრამ ესეც ახალშესაძლებლობებს ქმნის და ჩემს აზრით არის ძალიან, ანუ ჩვენ რომ ჩვენ თავზე ვთქვათ, არის საჭირო ძალიან აქტიური პოლიტიკა იმისა, რომ საქართველოს არ ჩამორჩეს ამ პროცესებში, იმიტომ რომ ჩვენ ყველანაირად წინ ვართ. ეკონომიკურად ჩვენ ბევრად უფრო ეფექტური ეკონომიკა გვაქვს აგებული. განვითარების დონით ჩვენ მოლდავეთს უსწრებ და უკრაინას დონეზე ვართ. კორუფციის მხრივ შედარებაც არ შეიძლება საერთოდ, რაც ხდება მოლდავეთში და უკრაინაში, მას და შედარებაც არ შეიძლება. ხო? მედიის დამოუკიდებლობით, სასამართლოთი ყველაფრით ბევრად უფრო წინ ვართ წასულები და ცხადია, ეს ჩვენ უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ამ მატარებელს შევახდეთ. იმიტომ კი უნდა შევახდეთ, რომ იქ ცხოვრება გაგეაქცოდეთ, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს არსობა, არსობის საკითხი. თუ რუსეთს მეხლა ჩაყლაბა ყირიმი არის, ტერიტორიად არის საქართველოს სამჯერ პატარა და მოსახლეობის საქართველოს ხელა. არ ვიგონოს რაღაც პატარა პროვინცია, ხო? ხვალ რა იდეა გაუჩნდება რუსეთს, არ ვიცით. ხვალ ეს შეიძლება იყოს ხვალ მოყალურად, რუსეთს ყვის და შეიძლება ხვალ იყოს 10 წლის შემდეგ, ხო? და რამდენიც აღმოჩნდება, რომ ესეც რუსული მიწებია, ხო? და ეს რუსული მიწების შეგროვებაში, რომ შედის ახალციხე, როგორც ადგილისაც რუსული ჯარი იბრძოდა, ან შედის, არ ვიცი, რაღაც შულავერი, ხო? ან თბილისი, სადაც ან კოჯორი. კოჯორში ხო იყო ბრძოლა რუსის ჯართან? იყო. ესე იგი კოჯორი არის რუსული სამხედრო დიდების ადგილი. ნუ იქ ქართველი იუნკერები როცა იბრძოდნენ. ხო და ანუ იბრძოდა რა ყირიმში რუსეთი, რუსეთი ეს არის ყირიმი ჩვენი სამხედრო ისტორიის ნაწილია, ყირიმში რუსეთი იბრძოდა თურქეთს, საფრანგეთს, ინგლისს, ხო? ბატონო? ალიასკა, ნუ ხო ალიასკას ასე არა, ალიასკას სახელაშე რო ალიასკის პატრონს აქვს ბევრი რაკეტა და საქართველოს პატრონს ჩვენ არ გვაქვს რაკეტები, ხო? ამიტომ ალიასკა ალიასკას ამერიკა ამერიკა მოულის. ეგ კარგიც იქნება, ხა რუსეთში ალიასკას წავიდეს, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ამოვისუთქოთ თავისუფლად და მართლა ჩემი ფრაზა ვუთხარი ეგეთ მეგვინებს 2006 წელს, რომ წარმოიდგინეთ რუსეთის მაგალითად დიდი ზღვა არის მეთქი და ეგ მოხდება კიდეც. მაგრამ ეხლა ცხადია, ეს ჩვენ გვაქვს ეს პრობლემა, ჩვენ გვაქვს ეგზისტენციური პრობლემა. საქართველოს იარსებს, არ იარსებს, იმიტომ ჩვენ ვხედავთ, რომ ოკუპაცია მოსულა მთელი ქვეყნის უზარმაზარი ტერიტორიის და ამიტომ ჩვენ ეს შანსი არ შეიძლება რომ გავუშვათ ხელიდან. ამას დავამთავრებ ჩემს გამოსვლას და თუ კითხვები გაქვთ, რამდენიმე კითხვას უპასუხებ. ძანეთ თვითონ. ალექსია თვათამ ყირიმის შემდეგ ესეთი თქვათ რაღაც სურვილები რო კიდე გააგრძელოს ეს ანექსია და შემდეგ რუსეთის ეკონომიკას არ დაძაბავს თუ ეს პირიქით იმას აძლიერებს? იმიტომ რომ პირველი რაც წავიკითხეთ ჩვენ, ნუ ახლა პატრიცემულმა საზოგადოებამ, რომ პირველი რაც გააკეთა ყირიმის თქვათ, ნუ ხელმძღვანელმა, ვინც ანექსიას შეუწყო ხელი მაქსიმალურად, იყო ის, რომ ესე იგი ყველას ექნება პენსია ის რაც არის რუსეთში, ყველას ექნება ხელფასი რაც არის რუსეთში და ანალოგიური ის არის. ანუ ფაქტიურად საკმაოდ ძალიან დიდი ფულის მასა და მოკლედ ძალიან კარგად მივხვდით. ეს ერთი თემა და მეორე თემა. ბუდიშ მეორე შეკითხვა აქვე მივაბოთ, მაპატიეთ მეორე შეკითხვა მოგეცით. აი ეს ყირიმის ჩაკეტო ახლა პრინციპში ეს ჩვენთვის ძალიან სტრატეგიული თქვა ესეთი ის იყო, ხო? ნახევარკუნძული რა თვალსაზრისით, რომ ბორანი და თქვა მოკლედ და შემდეგ. ხო არ ფიქრობ თქო რამე ძალიან სერიოზული ეკონომიური პრობლემები შეუქმნა საქართველოს? ბატონო. მალოთ. ხო არა, მეორეზე გეტყვით რომ არა არაფერი განსაკუთრებული, ანუ მაგმიმართულებით არაფერი განსაკუთრებული არ ხდებოდა. თუ მთლიანად სამხრეთ სანაპიროს უკრაინისას რუსეთი დაიკავებს, მაშინ ხადია უკრაინასთან ვაჭრობა შეხდება შეუძლებელი. მაგრამ შეჯერობით არაფერი. პირველ რიგში შეეხება, მინდა გითხრათ, რომ რუსეთის ეკონომიკას ეს არ გააძლიერებს, მაგრამ დაასუსტებს საბოლოო ჯამში, მაგრამ ეს დაასუსტება იქნება საკმაოდ უმნიშვნელო. ანუ ყირიმის ეკონომიკა როგორც დღეს არის მოწყობილი, ყირიმის ეკონომიკას იღებდა დოტაციებს უკრაინის ცენტრალური ხელისუფლებიდან, კიევიდან ყოველწლიურს.
ეს იყოს რაღაც 9 მილიარდი დოლარი, პენსიები ან 1 მილიარდი დოლარი. რუსეთის ეს არ არის პრობლემა, ნუ მაგალითად შეგვიძლია გითხრათ, რომ ჩეჩნეთი ყოველწლიურად იღებს 2 მილიარდ დოლარს. ხო, ეს როგორ არის ეს ხარკის სახით არის ჩემს აზრით, რომ როგორც კი წყარად იჯდნენ და დაღესტანის 3 მილიარდ დოლარს ასევე. ხო, ანუ ну, იქნება კიდე ერთი ესეთი ჩეჩნეთი და უშუალოდ შეიძლება 2 მილიარდს მიაქციოს, იმიტომ 900,000 პენსიონერია ყირიმში და ანუ და პენსიონერებმა მოახდენს ეს რევოლუცია რეალურად. ანუ 900,000 პენსიონერს შეპირდნენ, თან ეს პენსიონერები არიან ძირითადად რუსი პენსიონერები, ანუ 900,000 რუს პენსიონერს შეპირდნენ, რომ სამჯერ გაგეზნებათ პენსია და რუსეთში იცხოვრებთ ახლა. ნუ ამ რთულია წარმოიდგინოთ ძალა, რომელიც ამას შეაკავებდა, ხო? გარდა ამისა ყირიმი საინტერესოა ასევე, იმიტომ რომ მის გარშემო წყლებში არის გარკვეული დიდი რაოდენობა, არა, მაგრამ გარკვეულობა ნავთობისა და გაზის. ყირიმი მოიპოვებს ახლა 2.5 მილიარდ კუბომეტრ გაზს და გეგმებში არის რომ სადაც 6 მილიარდს აეღემატებოდეს, რაც ბევრია ძალიან, ესეთი პატარა, ანუ პატარა მოსახლეობული, ну 4 მილიონი მოსახლისათვის და ნავთობის საბადოებიც არის გარშემო. ყირიმის ნახევარკუნძულის გარშემო. და რაც ასევე ზუსტად ინტერესის საგანია რუსეთის და როდესაც დაიკავეს რამდენიმე პლატფორმა, ნავთობის პლატფორმა დაიკავეს რუსეთის სპეცდანიშნულების რაზმებმა ახლა. ხო, ასე რომ დიდი ტვირთი არ იქნება, დიდი ტვირთი არ იქნება. მაგრამ ну შენას ამასო შეხო დინამიკაში თუ რუსეთი ასე გააგზელებს ხადია, მე დარწმუნდი ვარ რომ იქნება სანქციების გაღრმავება. უბრალოდ ამთავობას პოლიტიკური ლიდერების ევროპისა და ამერიკის უნდათ რომ იყოს კომფორტული სანქციები, მათთვის კომფორტული სანქციები, ხო? და ეს ახლა უფრო რთულია ვიდრე რეიგანის დროს. ახლა მე რეიგანის დიდი ფანი ვარ და პეტჩერის და მათ დაანგრიეს საბჭოთა კავშირი, მაგრამ საბჭოთა კავშირის დროს საბჭოთა კავშირის ჩართულობა საერთაშორისო ეკონომიკაში იყო ბევრად უფრო მცირე. გინდა გაზის ხრივ, გინდა ქვია ნავთობის ხრივ, გინდა საერთოდ ვაჭრობის ხრივ, გინდა როგორც მყიდველის ინდუსტრიული საქონლისა თუ სამხედრო საქონლისა და დღეს არის ბევრად უფრო მეტი. ამიტომ მათ უნდა ეს ისე გააკეთონ, რომ ეს იყოს მაქსიმალურად კომფორტული მათთვის და დღეს ეს უფრო რთულია ვიდრე 30 წლის წინ. და პირველი ნაბიჯები გასაგებია, ესეც უნდა ესეც გაკეთდებოდა და გაკეთდა. რვა ქვეყანას მოეხსნა ემბარგოს დაკავშირებით შეზღუდები ირანთან, ანუ იაპონიას, ფრანგს, გერმანიას და კიდე რამდენიმე ქვეყანას შეუძლიათ იყიდონ შეუძლებელი რაოდენობა ნავთობი ირანში. ეს ნიშნავს, რომ ფაქტიურად ну, რაღაც ნაწილი ეგრევე გაიზრდება ექსპორტ ირანიდან და რაღაც ნაწილი 1 წლის შემდეგ, მაქსიმუმ წელიწადის შემდეგ ირანის შედეგს მნიშვნელოვნად გაზარდოს ექსპორტი, იმიტომ რომ ну, პირდება ფული, რომ რაღაც ტექნიკური პრობლემები მოხსნას, რაც ამ ემბარგოთ იყო გამოწვეული. ანალოგიურად ამერიკელები, როგორც თავიზოზე რეიგანი, ეხლაც მოელაპარაკებიან, თუ არ მოელაპარაკებენ საუდის არაბეთს, რომ საუდის არაბია გაზარდოს ნავთობის წარმოება და არა გაზზე არ არის მარტო, ანუ საუდის არაბეთში რა არის, რომ საუდის არაბეთში როგორ არის, ანუ მათ ესეთი საბადოები აქვს, რომ უბრალოდ ესე აქვთ ვენტილი ესეთი და ამ მომენტს თუ გახსნიან, მეტი ნავთობი ამოთუ დახურავენ, ნაკლებ ნავთობი მარტივად აიხსნათ და ამიტომ გაზარდონ ნავთობის წარმოება ისე, რომ დაუშვათ რუსეთის ექსპორტის ნახევარი ჩაანაცვლონ, შეუძლიათ საკმაოდ სწრაფად. ეხლა მნიშვნელოვნად გაზარდონ, ეს პრობლემაა ხადია, მაგრამ ეს უცბად შეუძლიათ. ბატონო? სტრატეგიული მარაგის გახსნა, ეხლა იქ ძალიან ბევრი ნავთობი არ არის, ეხლა არ უნდა გვიგონოს, რომ რაღაც უზარმაზი რაოდენობა ნავთობია. ის გამოიწვევს, ანუ თუ ლაპარაკი არის ხანმოკლევადიან ბრძოლაზე, სტრატეგიული მარაგის გახსნა გავლენას მოახდენს ხადია, მაგრამ დიდხანს ამერიკის ეკონომიკა, ანუ სოფლი ეკონომიკა ვერიარსებს იმ ნავთობის წყალობით. და რაც შეეხება გაზს, გაზის სიტუაცია უფრო რთულია, იმიტომ რომ გაზის ტრანსპორტირება ასე მარტივი არ არის, ძალიან ძვირი ჯდება. დაახლოებით, იმისათვის რომ შეიქმნას ინფრასტრუქტურა, რომელიც რუსეთის ტოლფას გაზს მიიღებს ევროპაში, ამერიკიდან, კატარიდან და უშუალოდ ტრინიდადა და ტობაგოდან, ანუ სადაც არის ეს გაზის, ასე ვთქვათ, გათხევადების საშუალება, ამისათვის რაღაც ალბათ
100 მილიარდ დოლარამდე არის ინვესტიცია საჭირო აი ამ რეგაზიფიკაციის ტერმინალებში და ხო ეს უცბად ვერ მოხდა. ეხლა 100 მილიარდი ევროს რო აიღო და დადო პეშვით რო ქონა 100 მილიარდი ხო? ამას ეხლა წელიწადზე ორ წელიწადზე უფრო ჩქარა ვერან ვერ გააკეთებს და რეალურად 3 წელიწადზე ან 4 წელიწადზე დაჭირდება უფრო რეალურად. იმიტომ რომ ეს არის უზარმაზარი რაღაც, ეს არის ფაქტობრივად ქარხანა უნდა აშენდეს ჰამბურგში, დოტერდამში, ანტვერპენში, გენუაში და ასე შემდეგ ასეთ ადგილებში და ეს რომელიც თითოეული ქარხანა გერება რაღაც 10 მილიარდ 20 მილიარდ დოლარამდე ღირდეს. ეს მარტივი საქმე არ არის, მაგრამ ევროპას ბევრი შესაძლებლობა აქვს, თუ გაზი, თუ ნავთობი გაიაფთა, მაშინ როგორ არის რუსეთის ექსპორტი მოწყობილი? ძირითადად ნაწილი ექსპორტის არის მოწყობილი ესე რომ აქვს კონტრაქტი დაუშვათ რაღაც გერმანულ კომპანიასთან და იქ წერია ფასი. ფასი არის განსაზღვრული როგორც ну მარტივად ვთქვა, არის მიმული ნავთობის ფასზე, როგორც ნახევარი წლის წინანდელ ნავთობის ფასზე. ანუ თუ ნავთობი გაიაფთა ორჯერ, ესე იგი გაზის გაიაფთება ორჯერ რუსეთის როგორც ნახევარი წლის შემდეგ. ხო, თუ სამჯერ გაიაფთა, სამჯერ გაიაფთება. ამიტომ თუ ნავთობში მიღწეული იქნა ის რომ აი ნავთობი როგორც მე არ გაძვირდება და გაიაფთება, მაშინ ცხადია რუსეთს შეექმნა პრობლემები. Ну, სხვა პატარა ლაგ პერიოდი იქნება. თუ ნავთობის ფასი ჩამოვიდა 80 დოლარამდე, რუსეთს პრობლემები არ შეექმნება. თუ ჩამოვიდა 80-ის ქვემოთ, უკვე რუსეთი ვერ შეძლებს რომ დააგროვოს ფული და მოუწევს დაგროვებული ფულის დახარჯვა, ну, თუ 40 დოლარამდე ჩამოვიდა, მაშინ 3 წელიწადში რუსეთში თუ 40 დოლარამდე ჩამოვიდა, მაშინ რუსეთში 3 წელიწადში დაიწყება ეკონომიკური კრიზისი. ხო. არა, მაშინ იყო, მაშინ 90 წელიწადში ჩამოვიდა 12 დოლარამდე. ხო. 25 იყო 99-ში, ხო? ანუ ეს ასე, ანუ აქ არა, აქ მეტი ფაქტორია, მათ შორის ეკონომიკები რას მოიხმარენ. იგივე ამერიკაში იზრდება გაზის წარმოება და ამ ფიქალის გაზის წარმოება, ამიტომ ამერიკაც თუ ნაკლები ნავთობი მოიხმარა, ესეც ტენდენცია ფასბარატო დაიყოს და ბევრი, ანუ ბევრი რაღაც ხდება ახლა. ასეთი რა არის ისეთ რომ მე 99 წელს შემხვდა, ჩემთან იყო მოსული ეს ჯო სტანისლავი არის, ეგეთი ეს არის სოფლიოში, ну ალბათ სამეულშენის ექსპერტების ნავთობის საკითხში და ეს არის ეგეთი Cambridge Energy Research Association, რომელიც მუშაობს ну, პროგნოზებს, პროგნოზებზე რა მოხდება ნავთობის სექტორში. ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტული ორგანიზაცია და ეს მეუბნებოდა რომ აი ვარიანტი არ არისო, შანსი არ არისო 25 დოლარზე მეტი ღირდეს უახლოს 10 წელი ნავთობიო. აი საერთოდ შანსი არ არისო. ის ადვილად გახდა 100 დოლარს აღწია, როგორც არაფერი. ეს კაც, ამ კაც, ანუ ну ძალიან ჭკვიანი კაცი ყველაფერიც ის და რაღაც თეორიები და ფორმულები ქონდა, მაგრამ მაინც ესე მოხდა. ამიტომ ხა რო თქვა რომ ეხლა ესე მე აგერ დავჯდეთ აქ მოდით დიგომში და ამაზე ვილაპარაკოთ, ეგრე იქნება, ესე არ არის ხადია, ბევრი კომპონენტია, მაგრამ ტენდენციების რა მართავს ზოგადად გასაგებია. ანუ რუსეთი, ესე იგი რუსეთი ჩვენთვის არის უბრალოდ ვისაგვირო ამ კითხვით, რუსეთი ჩვენთვის არის სერვიზული საფრთხე და ჩვენ აქ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ, კიდე ხელ გამიმეროთ ეს რომ ეს სიტუაცია რო საფრთხე აბიცილოთ. ბატონო, კიდე დაზარტყდნენ? ეგ არის ცოტა, მაგრამ ну მათ შორის ეგეთი რაღაცებიც არის და ბევრი სხვა რაღაცაც აღმოჩნდა, რაც უცნაურია. კი ბატონო, კიდე კითხვა ხო არ არის? ძალით. სალამი. ბევრ შეხვდით ალბათ უკრაინაში და იქნებ გვითხრათ ფიქალის გაზზე თუ აქვს წარმოდგენა, რას გეგმავენ და თუ აპირებენ რომ ჩაანაცვლონ მაგას. კარგი კითხვა. ჯერ ერთი როგორც გითხარით, სიამდგეში მათ თუ ნორმალური საბაზრო ენერგო პოლიტიკა ეხნათ, საერთოდ არ დაჭირდებათ ფიქალის გაზი, აი უბრალოდ არ დაჭირდებათ, იმიტომ რომ საკმაო თავისი ჩვეულებრივი კონვენციური გაზი აქვთ და გარდა ამისა ტრანზიტის გაზი კიდე ამის ზემოთ აქვს. რაც შეიძლება ფიქალის გაზს უკრაინაში არის საკმაო მარაგები, ანუ შესაძლო მარაგები არის რაღაც 4 ტრილიონზე მეტი. ახლა ну ეს ხალხს არაფერს არ ნიშნავს, ანუ შეიძლება ამაზე ადჯერ ნაკლები აღმოჩნდეს, მაგრამ პრობლემა არის შემდეგი, რომ აი ამ ბიუროკრატიისა და კორუფციის კომბინაცია ხელს უშლის ფიქალის გაზის და სუბსიდიების, ფიქალის გაზის განვითარებას. ახლა
თუ არ ვცდები შევრონმა მოაწერა ხელი ხელშეკრულებას ერთ ფიქალის გაზზე. ბატონო? არ არა, უკრაინასთანაც მოაწერას, მაგრამ საქმე იმაშია, რომ იმისათვის რომ დაუშვათ უკრაინაში დაიწყო ფიქალის გაზის წარმოება, ამისათვის ჭირდება მარტო წელიწადნახევარი დოკუმენტების გაფორმებაზე. ხო? ძალიან ბევრი ბიუროკრატიული წინამდებობა, ანუ და გარდა ამის, ვინაიდან სუბსიდირებულია გაზი, ხო? ამიტომ შენ ბაზარზე ვერ გახვალ, ანუ შენ არ გაქვს უფლება, რომ შენ გაზი მოიპოვო და მე გაყიდო იმ ფასად, რაც დაგიჭდა, ხო? რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოხრუჭი. ანუ რეალურად არის რამდენიმე კომპანია, მაშინ უკრაინული კომპანიები წერ, რომელიც და არ არის ინფრასტრუქტურა. უკრაინაში არის ანუ ამერიკას რო შევადაროთ, ხო, ამ სადაც ყველაზე განვითარებული ფიქალის გაზის მომპოვება. ამერიკასთან შედარებით არის 1000-ჯერ ნაკლები, ხო, საბურღი დაანძგარი დაუშვათ. ანუ ამას შეიძლება ინვესტიციები შემოტანა, დამზადება და ამიტომ უცფად მე ვერ მოხდება. თუ კანონმდებლობა შეცვალეს, დერეგულირება მოახდინეს, მაშინ შეუძლიათ ფიქალის გაზის წარმოება დაიწყონ, თუმცა ჩემსაით მაშინ საჭიროს აღარ იქნება. აი ეს. ბატონო, კიდე აი უკან არის. იმ სიტუაციაში, როცა ელიტების ცვლილება არ მოხდა და ამ სიტუაციაში, როცა ელიტების ცვლილება არ მოხდა და რეალურად ხედავთ, რომ პესიმისტური არის სიტუაცია, რამდენ ხარ შეიძლება გაქაჩოს უკრაინის ეკონომიკა, იმიტომ რომ ხედავთ, რომ რეალურად 3 თვე. ამ შემთხვევაში ნიშნავს ეს იმას, რომ პრინციპი თქვენს ნაცვლად ფერავინ იმუშავებს სხვა და თქვენ თვითონ და იყოთ საკუთარი ბედის ბატონ პატრონი არ იმუშავებს აქ, რა არის გამოსავალი? ეს არის და ცივილიზებული დასავლეთის აქტიურობა თუ კიდევ სხვა რამე, მაგალითად შეიარაღებული კონფლიქტი, რომელმაც შეიძლება შეცვალოს ძალთა ბალანსი. არა, ან რევოლუცია უნდა ბოლომდე მივიდეს, ან კონფლიქტი. ცივილიზებული დასავლეთი ვერაფერს ვერ გააკეთებს, იმიტომ ეგ როგორაც ხა 45 მილიონი კაციანი ქვეყანაა, ხო? ახლა როგორ წარმოგდგენით, რა უნდა გაკეთოს დასავლეთ და მოვიდეს და რა, დაიპყროს, ერთადერთი ვარიანტი დაიპყროს, ხო? ძალით ხო ვერ გააკეთებინებ. მაგდენი ფული რომ უკრაინის ეკონომიკა შეინარჩუნო, ხო? არა აქვს დასავლეთს ახლა. ანუ აქ ეგრო იყოს რაღაც ქვეყანა, მოლდავეთზე რო იყოს ლაპარაკი, ხო? თეორიულად შეიძლება დაუშვათ, რომ აი ხალხი, აი ევროპა აიღებს და მოლდავეთს აიყვანს კმაყოფაზე. ახლა ამას არ იზავს, მაგრამ თეორიულად შეიძლება, ანუ ციფრებში ჯდება. ანუ ევროპას აქვს საკმაო ფული იმისათვის, რომ მოლდავეთი კმაყოფაზე აიყვანოს. მაგრამ 15-ჯერ მოლდავეთზე 15-ჯერ უფრო დიდი უკრაინას კმაყოფაზე რო აიყვანოს, ამის საშუალება ევროპას არ აქვს. უბრალოდ არ აქვს. არ არის მაგდენი ფული, არ არის, ხო? ანუ როგორია ეს? პატარა ძაღლი რომ ეხლა თქვენ რომ ვიღაცამ ძაღლი გაჩუქოთ პატარა, ну იდეაში ხო ეხლა შეინახავთ, მაგრამ ეხლა თქვენ რომ გაჩუქოთ ორი დიდი დოგი, ორი კილო ხორცი უნდა დღეში, ხო, ახლა არ გავთ ამდენი ხელფასი და გაანერვებთ თავს, ხო, აი ეს არის სიტუაცია. ამიტომ ან უკრაინამ, ან უკრაინა ნებით ჩაატარებს რეფორმებს, ან უნებლიეთ. ან სამხედრო ოკუპაციის ვარიანტი, ანუ იქ ესე იგი, ერთი მხრივ მე სკეპტიკურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ ვერ ვხედავ ვინ ჩაატარებს. მეორე მხრივ ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ ნუ ახლა სხვა რაღაცა აქვს. ხო? სხვა რაღაცა აქვს, ახლა არა აქვს ამდენი ფული. 9%-ის დეფიციტი, თან 9%-ზე მეუბნებია, რომ ეგო სავალუტო ფონდი თვლის, რომ 9% გვაქვს დეფიციტიო, ზემში ბევრად მეტი გვაქვსო, ხო, დამალულიო. ახლა თავსიგი ძალა არ არის, ახლა თქვენ იცით ადამიანი, რომელსაც 100 ლარი აქვს შემოსავალი, ყველა ანუ რაც მშობლები აძლევენ, რასაც გამოიმუშავებს და ყველაფერი 100 ლარი აქვს და 200 ლარსო ხარჯავდეს თვიურად. ხო არ არსებობს ეგეთი რაღაც, ხო? ანუ ადრე თუ გვიან პრობლემი შეექმნება, ხო? უკრაინის სამდგომარეობაშია. აი ეს ფული, რომელიც სავალუტო ფონდმა შეიძლება მისცეს და ევროკავშირმა რაღაცა. ეს ფული მას ეყოფა უბრალოდ, რომ აი რაღაც კოლაფსი, ანუ აი არჩევნებამ და ეს 3 თვე რომ არაფერი არ ხო, რაც ხო უკრაინა, ახლა უკრაინელებმა დათვალეს და ზოგი თვლის, რომ საჭირო 135 მილიარდი. 135 მილიარდი არის როგორც დაახლოებით, აი პროკურატურას რეგონა, რომ ეს 500 მილიონი ღირს ეს ყველაფერი, ხო? მაგდენი ფული არ არსებობს უბრალოდ, ხო? არც უკრაინისთვის 135 მილიარდი და არც აგრარული უნივერსიტეტისთვის 500 მილიონი. კიდე აი იქ იყო
ბატონი წაცეს კონდა. მე მაინტერესებს თქვენი აზრი, რამდენად აი სიტუაცია პოლიტიკურიც და სხვა ევროპის მიდგომა ნაბუკოს და სხვა პროექტებზე როგორ შეიძლება იმოქმედოს. არა, მხოლოდ პოზიტიურად. მხოლოდ პოზიტიურად, იმიტომ რომ ცხადია ახლა, ანუ რაც ადრე იყო რაღაც ისეთი სპეკულაციის საგან არა უკრაინა, აი ახლა რუსეთი ახლა ხო სულ სხვა რუსეთია და ცივილიზებული რაღაცა, ახლა უკვე კითხვა არის. ამიტომ ნაბუკოს და ყველანაირი ალტერნატივა ნაბუკოსი, მათ შორის ალჟირიდან მეტი ნავთობი, იგივე ირანული ირანის მეტი ნავთობი და გაზის ალჟირიდან, ყველაფერი ეს გააქტიურდება ძალიან. იმიტომ რომ გასაგებია რომ ანუ რუსეთის საკითხი უკვე არის როგორ არის გარკვეულია. თუ საქართველოს შემთხვევაში რაღაც ესეთი იყო რომ აი საქართველოში რა მოხდა 2008 წელს გაუგებარია მიშა რაღაცა ფიცხია, ქართველები ვერ არიან დალაგებულები, აი ამათ რო არ ესროლათ მაშინ ისინი სხვა ისონ რაღაცა. უკრაინა არის ესეთი სუფთა ექსპერიმენტი, ანუ ამათ პრინციპულად არ გაისროლეს არც ერთხელ, მაინც დაიპყრეს, ხო? ჩვენ ხებაში ვიბრძოლეთ, გასული ტრაქში დავჭერით, ესე ხრულიობი, ხო? ბოლო-ბოლო რაღაც ხეერია, ხო ხეერია რაღაცა, აი რაღაც ტყვია გავისრულეთ ერთი მაინც და იქ საერთოდ ტყვია ერთი არ გაუსრულეთ, ხო? და მაინც იგივე შედეგი დამთავრდა და სწრაფად, ხო? ამიტომ ახლა ილუზია რომ აი რუსეთი მაინც ახლა მაინც ხარ ახლა არა პუტინი ახლა ხო რაღაც ეგეთ ილუზია უკვე აღარ არის, მე დაწმებული ვარ. ეს გამოიწვევს ალბათ და მნიშვნელოვან საზოგადოებრივ აზრიცვლებასაც, არა მარტო ელიტების, არამედ საერთოდ general public-ასაც ხვია და იგივე დაწმებულია რომ ნატოს ქვეყნები, მაგალითად ახლა თურქეთი, ხო, რომელიც იყო ძალიან დიდი მეგობარი რუსეთის და დიდი ვაჭრობა ჰქონდა ტურიზმი და რაღაც ახლა. მე არ მგონია რომ თურქეთი დღეს ისე უყურებდეს რუსეთს, როგორც უყურებდა ერთი თვის წინ. მე ქვია ჩვენ მქონდა კონფერენცია, ანუ რუსა უკრაინის თავრობა მთხოვა რომ იქნება რაღაც დაგვეხმაროთო, მე გადავწყვიტე რომ ახლა მარტო რო ჩასულიყავი, ხო, ახლა ვიღაც ჩამოვიდა ბენდუქიზე, გავუგებარე ვინ არის რა არის და ახლა ეს ვიღაც უნდა წავიყვანო კიდე რომ სწორი სიტყვები უთხან და ჩავატარეთ კონფერენცია, სადაც ჩამოვიდა სლოვაკეთი, ანუ რაღაც ხალხი, ვისაც ზეფრომი ჩატარებული აქვს, ანუ მინისტრები ფინანსების ან ეკონომიკის ან პრემიერები ან ვიცე-პრემიერები ჩამოვიდნენ სლოვაკეთიდან, პოლონეთიდან, აკვია ლატვიიდან, ლიტვიდან, ბულგარეთიდან, ნუ მე ვიყავი და მათ შორის მე სპეციალურად მთხოვე, ჩემი ნაცნობია იყო შვედეთის, აი ხო რაც რაც თავრობა არის მოდერატების, მან მემარჯვენეების თავრობა, იმ პარტიის გენერალური მდივანი იყო და შრომის მინისტრი იყო შვედეთის. და იმიტომ რომ შვედი როცა უხსნის რეფორმები ჩაატარეო, ხო, ყველას გონი რომ შვედეთში არის სოციალიზმი და ეს კაცი არის არაფერი სოციალისტი არ არის და ნუ სწორად უხსნის ყველაფერს. ესე რომ მაგათ პარტია ზოგადად შეხედულები ძალიან სწორია და ვეკითხები რომ რას ფიქრობ მეთქი სვენ ახლა ნატოში შეხვალთ მეთქი? იმიტომ რომ მან დიდი დისკუსია ყოველწლად შევიდეთ თუ არა ნატოში და შარშანწინ მაგალითად გენერალური შტაბის უფროსი მოხსნეს, იმიტომ რომ იძახთ ნატოში უნდა შევიდეთო და თქვენ სხვა ეს მილიტარისტია ვიღაცაო და გავშვეს სამსახურიდან და ამან მითხარო აიო შენ რო ორი კვირის წინ შეგითხავებო ჩემთვისო, გეტყოდიო რა ნატო არა ფეხები ყვატიო და ეხლაო ასე აღარ გეტყვიო, ეხლაო პარლამენტშიო სადღაც მესამედი უკვე მხარს უჭერსო ნატოში შესვლასო და თუ ფინეთს მას თქვაო რომ უნდა ნატოშიო, რომ ფინეთი და შვედეთი ფაქტობრივად უნია, ანუ ერთი, ანუ შვედები ცხოვრობენ ფინეთში, ფინელები შვედეთში და ნუ ბევრი რაღაც აქვს საერთო და ფინელები თუ და მაშინ შეიძლება ჩვენ უკვე უმრავლესობა ავიღოთო ნატოში შესვლის მომხრეებისო და ეგეთ სამი დღის წინ ფინეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა რომ ჩვენ უნდა ახლებურად შევხედოთ ნატოს და ალბათ საჭიროა მაგაზე ფიქრი და ფინელები არის ხალხი ვისაც არავიწყდებათ არასოდეს საბჭოთა კავშირში ფინეთის ომი და ახსოვთ რომ მათი ტერიტორიის სამხრეთ უზარმაზარი ნაწილი იყო ოკუპირებული რუსეთის მიერ, ანუ ფინეთი, საქართველო, იაპონია არიან ქვეყნები, რომელსაც ტერიტორიები წაართვა რუსეთმა. ეს და
ფინეთის ანუ მაგალითად როცა თავრობაში ვიყავი ფინეთის დელეგაციები ევროპარლამენტში ან საპარლამენტო ასამბლეაში როგორ არის ხო საერთმოწყობილი რომ რაღაც პარტია მაგალითად ინგლისის რაღაც პარტია რუსეთს და რაღაც პარტია წინამდებია და ფინეთში ფინეთის ესტონეთის მაგრამ ფინეთში ტრადიციული იყო რომ ფინეთის არც ერთი პარტია არც მემარჯვენეები, არც ცენტრისტები, არც მემარცხენეები, არც წვანეები, არც წითლები, არც ყოფლებიანები არასოდეს არ უჭერდნენ მხარს რუსეთს, არასოდეს, იმიტომ რომ ეს კარგად ახსოვთ, ახსოვთ რომ ფაქტიურად ამის შემდეგ, ანუ ომის შემდეგ ურხო კალევა კეკონენმა ეს ფინლანდიზაცია დაუშვა, ანუ ფაქტიურად რუსეთი მართავდა ნაწილობრივ ფინეთს. ხო რაღაცა, მაგალითად შეიძლება რუსეთის ანუ საბჭოთა კავშირი ხელისუფლება შეიძლება დაერეკა და ეთქვა თუ რაღაც გაზეთი არ მოწონთ და იმისით იმ გაზეთს ხურავდნენ. ეს ასე აქამდე მიდიოდა და ამიტომ ეს ანუ ესეთი რაღაც არის ორი წლის იყერ ერთ წლის ვერანდერ იფიქრებდა რომ ფინეთი და შვედეთი შევლენ ნატოში დღეს ხდება რეალობა, ხო? ანუ კონფიგურაცია გლობალური ძალიან იცვლება. და ეს პროექტები, ანუ ყველანაირი პროექტი, რომელიც რუსეთზე დამოკიდებულებას ამცირებს, ეხლა იქნება პირველ რიგში განხილული ცხადია. როგორ უნდა დააღწიოს უკრაინამ არსებული კრიზისიდან გამოსავალს თავი? და მეორე შეკითხვა, როგორ მოახდენს უკრაინის მოვლენები საქართველოს არსებულ პირობებზე გავლენას? იმიტომ რომ ხშირად მეორდება, რომ მოსალოდნელია საქართველოსიც განმეორდეს უკრაინის მოვლენები. ხო, ეხლა რაც შეეხება როგორ უნდა დააღწიოს, მე გითხარით, რომ ან თვითონ დააღწევს, ან ცხოვრება აიძულებს, რომ დააღწიოს, ხო? ეხლა ჩემს აი საბოლოო ჯამში ანუ უკრაინამ უნდა აირჩიოს ხელისუფლება, რომელიც მზად არის რეალურად იყოს ხელისუფლება. ანუ აიღოს თავისთავად მძიმე გადაწყვეტილებები და გაატაროს. დღეს ეს ხელისუფლება არ არის. მე აი უკრაინელებს ვხსნიდი ესე, რომ აი თქვენ თუ გინდათ რეფორმები და თუ გინდათ ამოაღწიოთ თავი, საჭიროა რომ სამი ადამიანი მაინც ყავდეთ. ერთი ადამიანი, ვინც არის ლიდერი და პოლიტიკურ სტაბილურობას უზრუნველყოფს, მეორე ადამიანი, ვინც ებრძვის კორუფციას და მესამე ადამიანი, ვინც ფიქრობს ეკონომიკაზე. საქართველოს ეს ასე კი არ იყო, საქართველოს კიდევ უფრო მეტი იყო ეს ადამიანები, ხო? ანუ მარა სამი მაინც უნდა ყავდეს მეტი ეუნები. კიო, ოუ, რა კარგია ხო სამი ადამიანი. ხა ვეკითხები და ხა რამდენი ყავთ? სამი ყავთ? აა, სამი არ ყავთ. ორი ყავთ? არ ყავთ. აი, ერთი თუ ყავთ. მეუბნებიან, ერთი არ ყავს. ხა თუ თანავას მეუბნება ხალხი, ვისაც პრეზიდენტობას აპირებს. ანუ არ ყავს არავინ. ხო? ამიტომ ზოგიერთს ყავს ერთი ადამიანი, რომელსაც შეუძლია პოლიტიკური ლიდერი იყოს, მაგრამ არც რეფორმებს ჩაატარებს და არც კორუფციას ებრძვის. ეს არის ტიმოშენკო. ხო? ანუ ასეთ კითხვაზე, რომელიც ახლა რუსულად უფრო ისე ზღერს, უფრო კულტურულად ზღერს, ვის აქვს ყვერები თქვენთან? პასუხი არის, ანუ ყველა ავტორი არის, რომ იულია ტიმოშენკოს აქვს ყვერები და ნიშნავს არა აქვს. ეგეთ, ანუ ეს როგორ იცით, რომ აი ანუ ვარიანტი არის რომ სხვა პასუხი მოგცენ. ვინც არ ვიღა სტუდენტები იქნებიან თუ ბიზნესმენები იქნებიან თუ პოლიტიკოსები ამ პასუხს გაძლევენ ასე ავტომატურად. ხა ის და ამას პატარა აქვს რაღაცა და ეს კაცებს უკვე. ერთი ხალია მარტო, ხო? აა ეს რაც შეხება, ვთქვათ, ანუ ამიტომ უნდა აირჩიო რა როგორ შეიძლება ქვეყანაო სადაც როდესაც ეს ყარა რაღაც შვეიცარიაში მაგალითად ვინ არის პრეზიდენტი და მინისტრები არავინ არის გაშულმა არის რო კითხო ვინ არის თქვენი პრეზიდენტი რა ვიცი ვინ არის ჩემი რა შემაინტერესებს ხო ეს შვეიცარია ჩვენ არ ქვეყანაში უკრაინაში როგორ შეიძლება ეს არ იყოს აქტუალური და როცა ამას მიაღწევენ ხო ანუ ოღონდ პრობლემაა რომ სანამ ამას მიაღწევენ შეიძლება უკრაინა დღევანდელი ფორმით აღარ არსებობდეს ხო არსა დარწერია რომ უკრაინა უნდა იყოს ყოველთვის ხო ა შუმერები ხო აღარ არიან აღარ არიან ხეთები ხო აღარ არიან, აღარ არიან. ანუ ის ხალხი დარჩა ახლა. შეიძლება ჩვენც ნაწილობრივ ხეთები ვართ, მაგრამ ნუ სახელმწიფო ხეთური ხო აღარ არის, აღარ არის. აგერ მონღოლეთი იყო, მონღოლები ვენასთან იყვნენ. ხო? მონღოლეთ ფინეთის საზღვარი გადიოდა მოსკოვზე დაახლოებით. ხო, აღარ არიან. ხო, უკრაინელები შეიძლება აღარ არსებობდნენ. ანუ პატარა ქვეყანა იყო სამხედრო რაღაც 10 მილიონი კაციანი, ან 20 მილიონი კაციანი. ხო, მაგრამ რაღაც ხო მოხდება, ანუ ხო არის ასე რომ ვერ დარჩა, ცხადი არის შემდეგ რომ ესე ვერ დარჩება. ვერნაირად. ო, ბელორუსიამ დაიწყო მოლაპარაკება ნატოსთან. ეს არის ბომბა. იმიტომ რომ
ეს არის აბსოლუტური ბომბა, იმიტომ რომ ეს ამას ეხა ერთი კვირის ეგრო ვიღაც ეთქვა, თქვენ ვერ არის კარგად ეს ამბავი, იმიტომ და ხო? იმიტომ რომ ეს კაცი გიჟი კი არ არის, კაცო, ეს კაცი არის დიქტატორი, მაგრამ გიჟი არ არის ხო? ხო, ახლა ხვდება რომ ახლა ის დაიპყრეს, იქ ბელორუსიაში ბელორუსულად საერთოდ არ ანალაპარაკობს, ეს არ ვიცი ისიც თუ არა. ბელორუსული ენა არის ხელოვნურად აღდგენილი ენა. ხელმოთ აღდგენილი ენა, რომელზეც ბელორუსების უმრავლესობა, აი ბელორუსულ ენაზე ლაპარაკობენ ბელორუსი მწერლები ძირითადად, პოეტები და ფილოლოგები. სხვა ბელორუსული ენა არავინ არ იცის. ხო? ამიტომ ბელორუსიც ეს არის უზარმაზარი პრობლემა. და ეს, ანუ აი ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი. ამიტომ ჩვენ არ ვიცი ხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე აი მე აი დატო შტაბინაში უნდა კარავი დაიდგა საქართველოს დროში და იქ უნდა ცხოვრობდეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. მე ესე წარმომიდგენია. Ну, შეიძლება кай სასურველი ცხოვრობდეს ჯანდაბას, მაგრამ კარავი მაინც უნდა იდგას დროშით, რომ არ დაავიწყდეთ. და საქართველოს რა შეიძლება მოხდეს ხა? რუსეთი ცხადია, ხა რუსეთი შეიძლება ცხადია ხა წავიდეს რაღაც ახალ ალღაზი ეხლა არის ძალიან ტურბულენტური სიტუაცია, მაგრამ შეიძლება მიიერთოს აფხაზეთი და ოსეთი, ხო? მე ეს არ გამიკვირდება. არა, მაგრამ არც შემიძლია თქვა რომ ესე მოხდებაო, იმიტომ რომ აი აბსოლუტურად გაუგებარია რანაბიჯების გადაღმა იქნება პუტინისთვის ეხლა მნიშვნელოვანი, მათ შორის შიდა პოლიტიკური გაზრდილებისათვის. ოსეთის მიერთება ეხლა არაფერი არ არის, ეხლა 18000 კაცია და ფაქტობრივად სამხედრო ნაწილია დიდი რუსული, ხო? ეხლა ნუ იქნება რაც გარნიზონი იქნება რუსული. ვის სადარ არის ომგებიან? ობამას ვაზრესი, ობამას დააფსაზებდნენ. ანუ ესე თulis, ხო? ანუ აჯობა ყველას და ანუ რატო იმიტომ რომ ხა სანქციები თუ მიიერთა, ოსეთის სანქციები მეტი არ იქნება მაინც, ხო? ანუ არც სანქციები არ მოემატება, ახლა არც ფინანსური პრობლემები არ მოემატება, ფინანსური პრობლემები შეუმცირდება, მე დაგეთქვი, ახლა ოსეთში დახარჯა რუსეთმა ვოლორიცის განმავლობაში 1 მილიარდი დოლარი, მილიარდ 200 მილიონი დოლარი. მილიარდ 200 მილიონი დოლარი რომ დახარჯულიყო 18000 ადამიანზე, იქ უნდა იყოს ახლა მონაკო. ან ლიხტენშტეინი, ხო? არ არის, ხო და ნუ ახლა ნაკლებ და რუსეთის ნაწილი იქნება, ახლა ეს ილუზია რომ რაღაც პრეზიდენტი ვიღაცა და მინისტრები ყველა რუსეთიდან ჩამოყალი აღარ ექნება და ნუ უფრო შეიძლება გაუმარტივდეს კიდე სამხრივ ცხოვრება. ამიტომ მაგ რას გაკეთებს გავუგებარია. მაგრამ ჩვენ რომ უნდა, ჩვენ ახლა არ გვაქვს უფლება რომ ჩვენზე დაივიწყოს, ვქვია, საერთაშორისო თანამეგობრობა. ჩვენ უნდა ვიყოთ სულ ეკრანზე. ჩვენ უნდა ვიყოთ სულ ეკრანზე, ტელევიზორის სულ ეკრანზე, მათი მენტალურ ეკრანზე. ასე აი საქართველო, აი საქართველო, აი საქართველოს საფრთხელის, აი საქართველო, აი საქართველო მაგალითი იყო, აი საქართველოს შორი მაშინ თქვენ ეს იდიოტკა რო არ გამოგეზანა ტალევინი აბა რომელმაც დაწერა რომ ეს გაუგებარია რა მოხდა და საქართველოსაც ბრალი უდებს ამ ომში, რა ბრალი უდებს ამ ომში, ხო თქვენ ჯერ იმე ეგივე რომ ჩემს სახლში ვიღაცას ვეჩხუბობდა ჩათვალო რომ აი ეს აგრესორია, აგრესორია, აი ელისაშვილი აგრესორია, იმიტომ რომ თავის სახლში შევარდნილ ქურც ჩაარტყა თავში ხელი, ხო? და ეს რაღაც მოხდა. და უკრაინული მოვლენები იმხრივ ხა რაღაცა მეიდანზე გაჩნდეს, მაგის ამჯერამე. ჩვენ მგონი ძალიან ყვაყოფილებია ზოგადად რა ხდება ქვეყანაში და ასე ვთქვათ იმედები გვაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება რაღაც და ვიღაცა დიდი ბიზია მერე მოვა და დაგვაპურებს. ბატონო კახა, თქვენი აზრი მაინტერესებს, აი დღევანდელ დღეს უკრაინაში შექმნილ ვითარებაში რამდენად ადანაშაულებთ ყოფილ პრეზიდენტ იუშენკოს და რამდენად მიგაჩნიათ რომ თქვა არ გამოიჩინა პრინციპულობა ან სიმტკიცე რომ ეს რეფორმები გაეტარებინა. ხო, მე გინდა გითხრათ რომ იუშენკოს დიდი წილი უცებაში რომ აბსოლუტურად უნიათი იყო. აი აბსოლუტურად არაფერი გააკეთა. მე გეთ ისტორიას მოგიყვებით, რომელიც თქმის არავინ არ იცის. როცა იუშენკო აირჩიეს, მე ამერიკა პრეზიდენტმა და მითხარ რომ აი ხო იუშენკოს უნდა რომ ჩაატაროს რეფორმებიო და სასრაფოთო კიდე რამდენი ანუ ოქრუაშვილი ლომაიადაში თქვენო წადითო უკრაინაში გელოდებათო იუშენკო და ახლა იუშენკოს ვიცნობდი იქამდე როცა ნაციონალური ბანკის პრეზიდენტი იყო შეხვედრივა რაღაც სხვა სხვა ადგილებში და რაღაც თაც ახლა ისეთი შეხვედრება არ დამჩნევა ახლა ეს კაცი ახლა ნუ აი და ხო და ოქრუაშვილი წავიდა მაშინ თავდაცვის მინისტრი იყო და როგორც სამხედრო ცნობათა წავიდა ეგრევე და მე დაურეკე ჩვენელს და უთხარი რომ
გემეთქი, უნდა ჩამოვიდე მეთქი, ხა უშენკოსთან მივიდე, ჩემებს ხა ხა პრეზიდენტი ხა ჩემთან ჩაიწერს თუ რას იზავს, ხო ხა? ჩაიწერს და ხარ ხო და ოხო და ეს ხარიზავს, არა? დაველაპარაკები და ანეს ჰაერში აორთლება, ამ და თქოს რა, აი ხა შენ მიდი ამას ელაპარაკე, ანუ ფოლოუაპი ხომ ჭირდება ამას, ხო და? ხა და სად იქნება შეხვედრა მეთქი, ვინ იქნება დაესწრება მეთქი, რამდენი ხნია იქნება მითხარდი მეთქი და ჩამოვალე მეთქი გრები და ლომაიას ვუთხარი რომ აი ესე გადავწყვეტ მეთქი, მოდი ერთად წავიდეთ მეთქი, როცა გაირკვევა მეთქი ეს საკითხები. ჩვენი ელჩი რეკავს საღამოთი და მეუბნება რომ ვერ გავარკვი ჯერ ვერაფერიო. ვუთხარი არავშავს მეთქი, მოდი თვალ მეთქი. დაურეკედილით მეუბნება ვერ გავარკვიო, მე ამერიკა საღამოთი კიდე ვერ გავარკვიო, მე კიდე დაურეკედილით ვერ გავარკვიო, ამერიკა საღამოთი ვერ გავარკვიო. ესე გზადება და ერთი კვირა. ოქროშული ჩამოვიდა, არავისარ შეხვედრა სასტუმროში იყო. და მე მითხარი ჩვენ სელში რომ რამე თუ მოხდა მეთქი, დამირეკეთ მეთქი და ეგრევე ჩამოვალ მეთქი და ამას აუცილებლად დაგირეკავო. წელწადნახევარი არ დაურეკე, მე სხვა საქმეზე დამირეკა. ხო და ეხლა ნუ გადავწყვეტ შეიძლება რაღაც ჩვენ ვერ გავაკეთეთ სწორად, არ ვიცი ან რაღაც ქართველები კი არა ევროპელები დავის უნდოდა და მე საქართველოს ჩამოსული იყო ჩვენი მეგობარი ესტონეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი მარტ ლაარი და იმას ეს ისტორია მოუყევი. მოგყვარ იმას ეს შემოვიდა თავში ხელი და რა იყო მეთქი და მე დამირეკავ იუშენკო და მითხრა ჩამოდიო. მინდაო რაღაც კონსულტაციებიო. მე მეთქი ჩავჯექიო და ჩავედიო. ჩვენავშო დალინდან და მე ერთი კვირაო გავატარო სასტუმროში და წამოვედი უკანო. კაცშვილი არ დაბლაბარებია. ანუ ხო ანუ აი ესე იყო ხო, შეიძლება ხა მინისტრ მოდგლე მივიდა, მაგრამ ხა ეს ხო ეს გაშუაშია, ხო ანუ და ანუ ესე გა როგორც ქართველები იყვნენ, ცულში გაუშვა ეს თქვა ეს პოლიტიკური ნება, რომ აი რევოლუცია იყო და კაცი აირჩიეს და ხალხი ელოდება რაღაცა და ესე არაფერი აი განსხვავება რა არის ხა ბოდიში ასე ვთქვათ ცულში გაშვებასა და კულში გასვებას შორის, რომ კულში გასვების დროს ხმაინც ხმა წარმოიქმნება, ეგეთ აი სულში გაუშვა. და ჩემს აით ეს დანაშაული, ანუ არაფრის კეთებაც დანაშაულია, ხო? არაფრის კეთებაც დანაშაულია. ცუდი რაღაც, ანუ ხო, და ნუ ასევე მისი ძმა ჩართული იყო, ასე ეს ნათესავის პრობლემა არსებობს ზოგადად. ჩვენ არ უნდა დავინდოთ არც ერთი პოლიტიკოსის ნათესავი, რომელიც უცფას იწყებს რაღაც საქმეების დალაგებას და მისი ძმა იყო ჩართული რაღაცა ეს და ძალიან ცუდი სახელი დატოვა ამიტომ იუშენკომ უკრაინაში დღეს არ ყავს ხარდაჭერები, არ აქვს არავითარი პოლიტიკური ის არ აქვს. ეხლა ძალიან სწორად იქცება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რომ განსხვავებით საქართველოსი რომ სამი ყოფილი პრეზიდენტი უკრაინის ეხლა გამოდის და ერთად გამოდიან, მაშინ ეს ტელევიზიაში ერთად მიდიან და იძახიან რომ აი რუსეთი ოკუპანტია და უნდა ვერ ბრძოლოთ და კრავჩუკმა ვინც პირველი პრეზიდენტი იყო იმისა თქვა რომ მე ტოპი მიდევს რომ სასტუმალთან და ზათვარო რომ 80 წელს გასვენო რომ ზათვარო ავიღო ტოპი ხელში და გავიდეო ვესრულო რუსებს, მაგრამ ძალიან ნეგატიურად ითამაშა იუშენკო. ან ფაქტობრივად მოატყუა ხალხი. რევოლუცია ჩაატარა და არაფერი არ გააკეთა. კორუფციასაც ვერ მოუარა, ხო? გაკეთდებ. ბატონო, ხომ მე მაინტერესებს როგორც ხშირად პოლიტიკოსები ამბობენ ხოლმე, ძალიან დააგვიანა დასავლეთის რეაქციამ. აი რა შეიძლებოდა გაეკეთებინა დასავლეთს, რომ აი ეს პროცესები არ განვითარებულიყო უკრაინაში და უშოთ სანამ ეს მოხდებოდა რა. ალბათ. გეტყვით, ტალიევინი არ უნდა გამოეზან საქართველოში. აი ეგ იყო შეცდომა, იმიტომ რომ სწრაფად ეხლა გითხარით რომ მაგათ შეიძლება ესეთი სანქციები, რომლებიც მათ ეკონომიკებს არ დაანგრევს, ესეთი სანქციებს ვერ განახორციელებენ ახლა. ეს გამორიცხული ან ნელ-ნელა შეიძლება მარტო და ტალიევინის, ანუ დასავლეთში რომ მიმხვდარიყო რომ საქართველოში რაც მოხდა ეს არის გამონაკლისი და არ არის დაკავშირებული რაღაც სიფიცხესთან, ჩვენ ეროვნულ სიფიცხესთან, ან იმასთან რომ რაღაც სააკაშვილმა ლილიპუტინი დაუძახა პუტინს, ან იმაში რომ ჩვენ რაღაც ოქროაშვილმა თქვა რომ იქ ღვინო კი არა ფეკალიები არის, ამასთან არ არის დაკავშირებული. ეს რომ მაშინ დასავლეთს გაეგო და მე ხა როგორ ხო დასავლეთის მონაწილეობით ხელი იყო მოწერილი სარკოზის ამ ხელშეკრულებაზე, ხო? რომ რუსეთს უნდა გაიყვანოს ჯარები თავდაპირველი დისლოკაციის ადგილებში. რაც რუსეთმა არ გააკეთა და შერჩა ხახვივით, ხო?
ამის მაგალითად ჩვენ ვიღე ჟენევის ფორმატი, სადაც უბრალოდ ესეთი შეხვედრა ხდება, აფხაზებს რუსებს ძალიან უხარიათ, იმიტომ რომ სხვანაირად ჟენევაში ვერ ჩავლენ, ის რამდენიმე ადამიანი და ეგ არის და ეგ, ხო? უკვე რამდენი წელი, 2 წელი და ნახევარი, მე გვქონდა 3 წელი და ნახევარი, ეს ჟენევის ფორმატი. Всё. Ну, ყავთ, მაგრამ ეს ხო როგორ არის, ხა არსებობს დიდი პროპაგანდა რუსეთის მხრიდან, ხო? სადაც ჩვენზე მათ შორის არის ასეთი რაღაც ცუდი ამბების მოყოლა, იქ მოსყიდვა, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მაგალითად საქართველო ყოველთვის ცდილობდა აქტიური პოზიცია დაეჭირა და ბევრი მხარდაჭერა ჰყავს, მაგრამ რუსეთი იქ კონკრეტულად დაკავებული არის კორუმპირებით ამ საპარლამენტო ასამბლეის აპარატის და კომიტეტების ხელმძღვანელების. კორუმპირებით არის დაკავებული. და ხო, კორუმპირება გამოიხედება სხვადასხვა რაღაცაში, მაგალითად თუ არის შედარებით არა თა იქეთ გადაგზავნებული მამაკაცი რამდენიმე კომიტეტის თავმჯდომარე 100% ყავს რუსი მდივანი, რომელიც პირდაპირ ჩამშემოუგზავნეს. და რაღაც მათთან დაკავშირებულ ფირმებს ბიზნესი უადგურდება რუსეთში და ასე შემდეგ ახლა. ეს ყველაფერი ხდება. რუსეთი ხარჯავს უამრავ ფულს, მაგალითად რუსეთს ყავს დაქირავებული კისინჯერი. კისინჯერი, ანუ კისინჯერს აქვს კომპანია, ქვია ანუ კომპანია და მე ერთობლივად ორი კომპანია და არის კისინჯერ ასოციეიტსი და არის კისინჯერ მაკლარტი ასოციეიტსი. კისინჯერ მაკლარტი ასეთი უფრო დიდია და კისინჯერ მაკლარტი და კისინჯერ ასოციეიტსი დაქირავებული არის, არის გასპრომი არის მათი ყველაზე დიდი კლიენტი. გასპრომი უხდის წელიწადში რამდენიმე მილიონ დოლარს. იქ მუშაობს ხალხი, ანუ კისინჯერის მუშაობს, იქ მუშაობს მაგალითად ვინც იყო National Security Council-ში Russian Desk, რა ქვია მაგას საქართველოს, ანუ რუსეთის დეპარტამენტის უფროსის უშრობის საბჭოში ამერიკაში, ეხლა არის ამ კომპანიის თანამშრომელი, ხო? და კიდე ბევრი სხვაც და ну, ისინი, ასე ვთქვათ, ეხმარებიან, რომ სწორი ინტერპრეტაცია იყოს რუსეთისა, ანუ რაღაც. რუსეთი კი არ არის დემოკრატია, ისეთ საში არ არის და რაღაცა და აი ეს ყველაფერი. ანუ ეს სერიოზული, ამას სერიოზული ისი ხარჯება ძალები, ენერგია, რომ რუსეთის სახე გაცეცდეს, ხო? რუსეთმა, რუსეთი ხარჯავს 150 მილიონ დოლარს მაგალითად მარტო იმაზე, რომ წლიურად რომ არის რუსული არქეგეთი Russia Today, რომელიც ინგლისურ ენაზე მუშაობს, სადაც მუშაობს ჩვენ და სამარცხვინოთ ჩვენი წინისწინა პრეზიდენტის შვილიშვილი, ხო? ეს ჩემს აი ცინიზმის უმაღლესი დონეა, ანუ იმიტომ რომ ხა შეიძლება და სხვა არხზე მუშაობა ბოლო-ბოლო, ხო? და არა, ევრონიუსი ეგრე არ არის. ევრონიუსი არის სააქციო საზოგადოება, სადაც ბევრ ქვეყანას აქვს წილი და ევრონიუსს არავინ არ უყურებს კიდე. ევრონიუსს საქართველოში უყურებდნენ ალბათ მარტო. მაგრამ ეს Russia Today აქტიურად, ანუ Russia Today-ის ძალიან აგრესიული კამპანია საწარმოებს, ყავს უცხოელი თანამშრომლები, ინგლისელები და ამერიკელები ძირითადად, ამერიკაში მათ შორის და აი ეს პროპაგანდა სულ და ბევრი სხვა რაღაც, ანუ ეს ნაწილია. და გარდა ამისა ეს შეიძლება манипуლირება რაღაც აი ამ ღირებულებებით, რომელიც თავის დროზე რუსეთში მართლა იყო ევროპული, იგივე კიდე დოსტოევსკი აიღე თუ ჩეხოვი თუ რა ქვია ტოლსტოი თუ ვინც გინდა და აი ამ ყველაფერი ერთდროულად ამ ტვინის მოწამვლა, ეს რაღაც ნოსტალგია საერთოდ რაღაცა პლუს სავაჭრო კავშირები და ყველაფერი საბოლოო ჯამში ამ რუსეთს მისცეს ეს საშუალება, ხო? და ჩვენ ამის ამდენის რაღაც გაგეთების საშუალება არ გვაქვს, ხო? ჩვენ ესეთი დიდი კავშირები ეკონომიკური ვერ გვექნება, ხო? მას რა ქვია, ევროპას უბრალოდ ვერ პატარა ქვეყანა ვართ, ხო? ჩვენ ვართ რუსეთის, ჩვენი ეკონომიკა, ქართული ეკონომიკა არის რუსეთის ეკონომიკის 1% ზუსტად. ხო, შეიძლება 1.2%, ხა როგორ დათვლი, ხო? ანუ ჩვენ ვართ 100-ჯერ პატარა რუსეთზე ეკონომიკურად. შესაბამისად ინტერესიც 100-ჯერ პატარა. რაც არა ჩვენ კარგი ვიყოთ წესად ვიქცეული რაღაცა, ხო? ნუ პატარა ქვეყანა ვართ ახლა, ნუ რა სად ვართ ან ახლა რაღაც. მოლდავეთი კიდე უფრო პატარაა, მაგრამ მოლდავეთი ხმელის ევროპაში, ჩვენ ვართ სადღაც გავუღება რადგილას, ხო? როგორც ერთმა ამერიკელმა მითხრა, I'm going to your part of the world, to Albania. ეგ უნდა საქართველოს და ალბანია ვართ ასე კარის მეზობლები, ხო? და ეს ამიტომ 2008 წელს რომ დასავლეთს ჰქონდა სწორი რეაქცია
და მაგალითად იგივე თქვა რომ ჩვენ გვექნება სანქციები, აი ეს რბილი სანქციები, თუ თქვენ არ შეასრულეთ სარკოზის აი ეს ხელშეკრულება, ხო? მაშინ რაც დღეს მოხდა უკრაინაში არ მოხდებოდა, რაც დღეს მოხდა ყირიმში არ მოხდებოდა. მე მაშინ ვარ 100% დარწმუნებული. მოგესალმებით, ბატონ გახა. იეხ. თქვენ ასე ვთქვათ, მიგიწვიეს ეკონომიური რეფორმების, ასე ვთქვათ, ჩევების მისაცემად, ხო? დღეს ყირიმის ფონზე არ ამგონია ვთქვათ ეკონომიკის მიხედვა იყოს პირველ რიგში, რას ამბობენ ისინი ყირიმთან დაკავშირებით, აპირებენ თუ არა სამხედრო პასუხი გასცენ რუსეთის ინტერვენციას და დღას თუ არა ეს დღის ეს რიგში. მეორე, როგორც ჩანს, უკრაინის საკითხი ასოცირების გადაწყვეტილია და ჩვენი საკითხიცაც, როგორც თქვენ მზანეთ, რომ აი მატარებელს ჩვენს უნდა შევახდეთ მაგათ ჩრდილში. ჩვენ ეს პრობლემა აცლეულებია გვიდგას და უკრაინას დაუდგა ეხლა ყირიმთან დაკავშირებით. რას ფიქრობენ ევროპელები ამასთან დაკავშირებით და თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენი როლი როგორ იქნება, როდესაც ქართულ პოლიტიკოსებს ამაზე ელაპარაკები, პირდაპირ ყოველთვის გაორბიან ამაზე პასუხისგაცემას. აფხაზეთის და ოსეთის როლი როგორ იქნება ევროპასთან ჩვენი ინტეგრაცია ამ ორი რეგიონის გათვალისწინებით, რას ფიქრობენ? და თქვათ უკრაინასთან იგივე ყირიმთან დაკავშირებით, თუმცა იქ ჯერ პროცესები არ დამთავრებულა, ვინც ის კიდე რამე წაიღებს. ეს ახლა უნდა 1 საათი მომალაპარაკებთ თქვენ ძალიან ბევრი კითხვა. მე მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ უკრაინაში პრობლემა იმაში ხარ, რომ ახლა ყირიმის გამო თავი არ აქვს, რომ ეკონომიკას მიხედონ. თავი არ აქვს ყირიმის გარეშე და ყირიმიანადაც და გინდა ასე და გინდა ის, ეს ერთი. მეორე, რომ მათი რეფორმები არის გარდაუვალი. ან რეფორმებს ჩაატარებენ, ან რეფორმები მოხდება თავისით, ხო? ან შენინებით შეამცირებ შენს ხარჯებს, ან უბრალოდ აღარ გექნება ფული და შეამცირებ შენ ხარჯებს, იმიტომ რომ ფული არ გავს, ხო? ახლა რა, ანუ შედეგი იქნება ერთი, უბრალოდ იქნება უბრალოდ ცუდი შედეგი. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად განწყობა რომელიც არის, ხო? უკრაინაში. თქვენ ახლა თქვენთან ხიდან აფხაზიდან ხართ და თქვენთვის ახლა ეს არის, რომ აი როგორც აი ქართველები განიცდიან აფხაზის დაკარგვას, ან განიცდიან 93 წელს, ხო? არა, ესე არ არის. ეს არ ეს ანუ უკრაინელები არ განიცდიან ყირიმის დაკარგვას ისე როგორც ჩვენ განიცდით აფხაზის დაკარგვას 93 წელს. ეს არის აბსოლუტურად სხვა სიტუაცია. ისინი ამას განიცდიან როგორც ну აი რაღაცას არ ვიცი. აი ტაოკლარჯეთი რო აღარ არის საქართველოს დაახლოებით, ეხლა მაგას ზე მეტად, მაგრამ და ნუ ხა ხა ოკუპაცია და რაღაც ჯარი და რაღაცა და რაღაც, მაგრამ აბსოლუტურად ასეთი განცდა არ აქვს. ანუ იდეაში მაგიტომაც მოხდა ესა, ხო? ანუ კაი ხა დავშოთ უკრაინის თავრობა არის უთავო და უკრაინის თავრობას არ ქონდა მაგის ნება რომ რაღაც ჯარი შეეყვან რაღაც, მაგრამ ყირიმში ხო იყო ხალხი, ვისაც არ უნდა და რუსიფიკაცია, ხო? 250,000 მარტო ყირიმელი თათარია ბოლო-ბოლო, ხო? არაფერი არ მოხდა, ხო? ანუ რაღაც ჩვენ ვიცით რომ ყირიმში ვიღაცა რაზმა თოფი ესროლა რუს რაღაც არაფერი არ მომხდარა, ხო? ამიტომ ეს თუ სხვა სიტუაციაა სამბლეში. ანუ აი ესე რაღაც აი ეგეთი საბჭოთა დროს იყო ეგეთი ანეკდოტი. სტალინის დროინდელი ამბობენ რომ რა ქვია უნდა ჩამოგახშოთო და კითხვათ თუ გაქვთ და მაგსო კითხავთ და თოკი მოვიტანოთ თუ თქვენი თოკი იქნებაო. ანუ ძალიან დგავს სიტუაციას დღევანდელ უკრაინაში მინდა გითხრათ, ოღონდ მის ნაწილში და აი ეხლა იწყება, ანუ ახალგაზრდობას უცხოდანაც არის განწყობილი. სხვადასხვა განათლების ხალხი, მაგალითად დონეცში იყო გამოკვლევა, სადაც აღმოჩნდა რომ თუ ადამიანს აქვს ჰუმანიტარული განათლება, ხარს უჭერს უკრაინას და თუ აქვს ტექნიკური განათლება, ხარს უჭერს რუსეთს. ხო, ახლა ეს ჩვენთვის გაუგებარია, ხო, ახლა რატომ უნდა იყოს ესე, მაგრამ უკრაინაში უკრაინელებისთვის გასაგებია, ანუ უკრაინელებთან რო საუბრობდი ამ გამოკვლევაზე, ამ სოციალურ გამოკვლევაზე, ისინი არ იძახნენ რომ რა უცნაურია, ხო, აბა როგორ უნდა იყოს ეგრე იქნება, მაგრამ იმიტომ რომ ეს ტექნიკური, ასე ვთქვათ, განათლების ხალხი, ტექნიკური ინტელიგენციასაც იძახდა საერთაშორისო, ესენი ორიენტირებული არიან რაც იმ ბიზნესებზე, რომლებიც რუსეთთან იყო დაკავშირებული და ესენი არ არიან და ამათ რუსული არიციან და უკრაინული ციან უფრო კარგად უსწრებს და იმათ რუსული არიციან, იმიტომ რომ უკრაინული არიციან, იმიტომ რომ რუსულ სახელმწიფოს თქვა და რაღაცა და აი ეს ბათვის ბუნებრივია რომ ესე უნდა იყოს. ხო, ახლა ჩვენ რო გითხარ მაგალითად რომ რა ქვია, ვიცი, თესეუს ფილოლოგიური ფაკულტეტი არის ქართველებს ემხრობა და გპის რა ქვია არქიტექტურული არის პრორუსული. ხო, გაგვიკვირდება და თუ რაღაც შეცდომა. ბათვის ბუნებრივია.
ხოდა რაც შეეხება საქართველოს პოზიციას, მეგეუბნებით, მე ვგრძნობ როგორ კარგავთ ჩვენ დროს, ხო? მე შემდეგ კვირას მემგზავრები, ვიქნები შეერთებულ შტატებში, მათ შორის ვაშინგტონში, აი შემოდგომაზე ჩვენ კონფერენცია ჩავატარეთ ასევე თავისუფალ აგრარულ უნივერსიტეტმა და German Marshall Fund-მა ერთობლივი, ეხლა გვექნება კარნეგის ცენტრში შეხვედრები და მათ შორის ხდებოდი კონგრესში, სენატშიც და სახელმწიფო დეპარტამენტშიც ხალხს და სხვაგანაც და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ თუ ესე გავაგზავნეთ საქართველოს ნელა სხვა ინტერესების სფეროდან გაქრება, როგორ ნუ რაღაც ქვეყანა არის, კი რაღაც ჩვენთან ნორმალურად რაღაც, მაგრამ ახლა არც კარგს, არც სულს არაფერს არ გთხოვენ და ნუ არის და არის, ხო? ანუ საჭირო არის ძალიან აქტიური წარმოჩენა საქართველოსი ევროპაში, ევროპის დედაქალაქებში, ძირითად დედაქალაქებში და ამერიკაში. ამის გარეშე არის საფრთხე ისეთი, რომ რაღაც ახალი კონფიგურაცია შეიქმნება სწრაფად, აი როგორც აღმოსავლეთის პარტნიორობა იყო სანშეგდა 6 ქვეყანა, სხვა სხვანაირი, ხო? რომლებიდან მხოლოდ ორმა მოაწერა ასოცირების ხელშეკრულებას და უკრაინა მოაწერა ასოცირების ხელშეკრულებას. ხო, როარ ყოფნა ვაძებს ევროპაში, მანდ არ ვიქნებოდი ცხადია 100% და ეხლა შეიძლება ასეთი რაღაც ახალი კონსტრუქცია შეგვიძლია, მაგრამ რაღაც ასეთი ღრმა ასოცირების ხელშეკრულებან რაღაცა ეგეთ, რომელიც გავრცელდება უკრაინაზე და მოლდოვაზე და საქართველო იქნება აზერბაიჯანთან, სომხეთთან და ბელორუსიასთან ერთად ცალკე, ხო? რაც იქნება ჩემს აზრით ცუდი. თან სიტყვა ცუდი ნიშნავს ამ შემთხვევაში, რომ ეს სიტყვა შეიძლება დამთავრდეს იმით, რომ საქართველო კიდევ უფრო მეტ ტერიტორიას დაკარგავს ან საერთოდ დამოუკიდებლობას დაკარგავს. და დამოუკიდებლობის დაკარგვის რამდენიმე გზა არსებობს, ხა სრული ოკუპაცია და მიერთება არ არის ერთ-ერთი გზა, მეორე შეიძლება ისეთი თავრობის დადგმა, რომელიც იძულებული იქნება ყველაფერში დაუთმოს ან ისეთი კონფიგურაციის შექმნა. აი ყაზახეთი რო ავიღოთ, ხო? პრეზიდენტ აზერბაიჯანს ამჯერმე შეხვედრი მარ და პრეზიდენტ აზერბაიჯანს არავითარი ილუზიები რუსეთის შესახებ არ გააჩნია. მახსოვს როგორ მეუბნებოდა, რომ როგორ მშურსო თქვენიო, რომ გაქვთ ოკუპაციის მუზეუმიო საქართველოსიო. ჩემი ნება რო იყოსო, ოკუპაციის მუზეუმს ვერ გავაკეთებდიო, იმიტომ რომ ეს ოკუპაცია არ იყო, რაც ჩვენ გავიკეთეს ყაზახებსო, ეს რაღიო, ეს ხო გენოციდიო. და მეო გენოციდის მუზეუმს გავაკეთებდიო, ამის საშუალება რომ კონდეს, ხო? საშუალება არის რა, ფული რომ კონდეს, იმიტომ რომ გვაჩვენებდა მაშინ ნორმან ფოსტერის მიერ დაპროექტებულ რაღაც დიდ შენობას, რომელიც რაღაც ამდე 100 მილიონი დაჭდა ალბათ და იზახთ რომ აი აქ გავაკეთებდი მათ შორის, ხო? რაღაც დიდი დარბაზებია ესეთი უაზრო საკმაოდ, ხო? რატო არ აკეთებს? იმიტომ რომ ეგრო გააკეთოს რუსეთი, გადავუკეთავს, ანუ წაართვებს ჩილოეთ ყაზახეთს, სადაც ბევრი რუსი ცხოვრობს და რუსულად ლაპარაკობენ და გადავუკეთავს ნავთობის ექსპორტის საშუალებას, ვთქვათ, რომელიც რუსეთის გავლით მის დიდი ნაწილი და ნუ ქვეყანაში დაიწყება, ნუ დაიწყება აჯანყება და აზერბაიჯანს გადააგდებენ და ყაზახეთი ან იარსებს დევანდელ ფორმებში, ან იარსებს. ამიტომ ეშინია და აკეთებს ასე რუსეთი ეუბნება. შემოდი საბაჟო კავშირში, შემოდი. რა თქმა უნდა, მაგას საბაჟო კავშირი არაფერში არ უნდა. ა? ხო, აი არც ვიცოდი რომ ყიდი მეღიარეს მაგალითად, ხო? იმიტომ რომ ეშინია, ნუ რატო ხარაგერ რომ აუ რა კარგი ხა ყიდი მეღიაროთ, ხო? დაურეგეს და უცხეს თუ დედას გიტერებ თუ არაღიარებ ყიდიმს. და გააკეთეს და ეს ანუ აზერბაიჯანი არის ყაზახი ნაციონალისტი, რომელსაც უნდა დამოუკიდებელი განვითარებული ყაზახეთი, მაგრამ იძულებულია რომ რუსეთის მუსიკაზე იცეკოს, ხო? და საქართველოს შეიძლება ეგეთ რაღაც მოხდეს. ხო? არ არის, ანუ შეიძლება ამის წარმოქმნა, როგორ შეიძლება ეგეთ რაღაც მოხდეს. ხო, მაგრამ იქამდე უნდა მოგვივიდეს რაღაც, ხო? ხო, და ეს ორი წელი უნდა გავჭიმოთ. ორი წელი კი არა, ну სამი წელი უნდა გავჭიმოთ. ხო, მაგრამ მათ ხო როგორ არის, შეიძლება რაღაცა მოხდეს ისეთი, რამაც შემოაბრუნოს. ესპანეთში იყო რამდენი წელი არჩევნები და მემარჯვენეები ხოსე მარია ასნარი, რომელიც ხაშოს დიდი მხარდამჭერი ასევე ჩვენი, ის იმარჯვებდა, ანუ ყველა მისორი იმარჯვებდა და აი არჩევნები უნდა იყოს ხვალ და დღეს იყო აფეთქება რკინიგზის სადგურზე და ამ აფეთქების შედეგად ხალხმა ვერ დაინახა
აზნარის სწორი რეაქცია მაგეთხებაზე, რაღაც თქვა რომ ნუ რაღაც თქვა რომ ნუ არაუშავს სამით რაღაც თქვა. Да всё, цаго арченები და იმის შემდეგ გავიდა 8 წელიწადში, სანამ კიდევ ერთხელ მოვიდა ხო. Ано, амитом ჩვენ ანუ ჩვენ არაზის წორო ჩვენ ვიფიქროთ რომ кай ეხლა 2 წელი და 2 წელი შემდეგ მე ბესპრობლემი მოხვედავ. ჩვენ არავინ არ მოხვედავ. ჩვენ საკუთარი თავის გარდა არავინ არ მოხვედავს. შეიძლება ვიღაცას მივახედინოთ ზალით, მაგრამ ეხლა თუ არც მივახედინეთ და არც ჩვენ თავს არ მივხედეთ და გეგონება რომ ასე ყველაფერი გარგად იქნება, ну ძალიან სამწუხარო შედეგი შეიძლება დადგეს. ასე როგორც უკრაინაზე არ წერია. უკრაინებს ვიკითხებოდეთ, თქვენ შეგიკითხებით. სახარება გაქვთ წაკითხული? გაქვთ. წერია საქართველოს, საქართველოს არსებობს საერთოდ რამე? საქართველოს წერია? რო საქართველოს იქნება აუცილებლად რაც უნდა მოხდეს, არ წერია. ეხლა რატო იქნებით მაშინ ეხლა? არა, ებრაელებზე წერია რაღაც, მაგრამ ებრაელების ისრაელიც კი არ არსებობდა 2000 წელი. 2000 წელი ისრაელი, ну 1900 რაღაც 1900 წელი, ანუ 19 საუკუნე ისრაელი არ არსებობდა, ხო? მე ხელახლა შეიქმნა და რაღაც საქართველოს შეიძლება არ არსებს. ხო? რაღაც გავითხრები, რაღაც იქნება, კი რაღაც შენ ვიხარ მე TikTok, я грузин. О, так что это такое? Ну это был такой народ, они жили давно. Вот. Ну непонятно, что это, ну а языка нет, языка нет, ну я знаю, что я грузин. Ара, рамшелоба, ну этот შედეგი იქნება. Да შედეგი ადამიანი საკმაოდ ხალხი საკმაოდ бедნიერი იყო სამამდროლად, იმიტომ რომ ამ რაბიც არა, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა რომ საქართველოს შენარჩუნდეს, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ საქართველოს შენარჩუნდეს და ჩვენ თავს უნდა ვიზურნოთ და არ ვეღონოს რომ რა იყოს ეს ეხლა არის ეგეთი ანთროპოლოგია შეგემცნება კარგო კულტი. Რა არის კარგო კულტი? რო? როდესაც ამერიკელო კარგი მაგალითი კარგო კულტის, როცა ამერიკელებმა დაიწყეს ატომური ბომბების გამოცდა, ნევადა შეაკეთებდნენ ნაწილს და დიდებს აკეთებდნენ წყნარ ოკეანეში. რაღაც ატოლს აიღებდნენ, ატოლიდან გახიზნავდნენ მოსახლეობას. ატოლი პატარაა, ცოდო არ არის. იქ დაამაგრებდნენ წყალბადის ბომბს, ატომის ბომბს, წყალბადის ბომბს, რომელიც ეძლევა და მე ააფეთქებდნენ და სწავლობდნენ. ნუ ატომური ბომბის აფეთქების შემდეგ ყველაფერი რადიოაქტიურია, წყალბადური ბომბის აფეთქების შემდეგ არ არის. და მე ეს ხალხი ჩამოყავდათ უკან. და ამას აკეთებდნენ სამხედროები და სანამ ყავდათ წაყვანილი ეს ხალხი კუნძულებიდან. Ну ხლა ეს სახლები, კარვები აუშენეს და საჭმელი ჩაქონდათ. როგორ ჩაქონდათ? ჩაქონდათ, ну გემი დადგებოდა, მე ვერტფენი და ჩავდა და კონსერვებს რაღაც. შეძლებულ რძეს, ხორცს, რაღაც, რაღაც. ხო, და ესენიც კარგად ცხოვრობდნენ, ხა მუშაობა არ გინდა, თევზის ჭერა არ გინდა. აიღე გახსენე კონსერვი შეჭამე, გახსენეში დაასხი ძალიან. მე დააბრუნეს ესენი უკან კონძულებზე უკვე. ეს აღარ იყო საფრთხე არაფრის. ხო და ამათ რა ქნეს ახლა ამ აბორიგენებმა დაბრუნებულმა? ამათ იფიქრეს რომ ალბათო აი ის ცხოვრება ძალიან კარგი იყო. და იქ რაღაც პალმის ფოთლებისაგან და რაღაც ქერქისაგან და რაღაცაგან ააშენეს დიდი ვერტფრენი. დაждდეს გარშემო და ელოდებოდნენ როდის გამოვარდებოდნენ იქიდან კონსერვები. ხო, ეს არის კარგო კულტი, ხო? ეხლა ჩვენც ეხლა მაგას თუ გავაკეთებთ, ეხლა დაждდეს ავაშენებთ რაღაც, აი რაღაც ამერიკის საელჩო რაღაც ეგეც ვიცაგან ხო, ყავარისაგან და ლელქაშისაგან ავაშენებთ, დაждდებით და ეხლა მოვლენ ამერიკელები დაგვეხმარებიან. აი მოდი ეხლა ვიჯდეთ და არავინ არ მოვა. არავის. თუ შენ საკუთარი თავი ფეხზე კიდია, სხვებსაც ფეხზე კიდი ხარ. უკრაინის მაგალითი არის ამჟამად კარგი, რომ უკრაინას რომ დაეწყო შერაღებული ბრძოლა, რაღაც პატარა შანსი არსებობდა, რომ ვიღაცა დახმარებოდა. ბოლო და ბოლო მოხალისეები ჩავიდოდნენ, ხო? აი საქართველოსდან წავიდოდნენ, არ ვიცი, აი ბესო წავიდოდა და იარაღსკლში აიღებდა და იბრძოლებდა. ხო? და ბევრი შეიძლება ამ დარბაზში, მაგრამ ხა შენ თუ არ გინდათ თვითონ ბრძოლა, ხო, ძალით ხარ ჩამოვალთ რომ იბრძოლოთ, არა? ამიტომ ყველამ თავს უნდა მიხედოს და მაშინ შეიძლება ვიღაცა კიდე დაგეხმაროს და შენ თავს არ მიხედავ, არავითარ დაგეხმარება. მაგრამ ხა ბოლო კითხვა, თუ რაღაც ძალიან ვიღაცა ძალიან უნდა რაღაც კითხვა და დავიშალოთ. დადეთ. მე მგონი ყოველთვის საინტერესოა, ჩინეთზე არაფერი არ არის ნათქვამი, არ გაიჟღერა არაფერმა არ და ვიცით რომ რუსეთს მხარს უჭერს ჩინეთი და საკმაოდ
იზეთ. ხო, მადლობა გადავხადა, მაგრამ ახლა ჩინეთი მხარს უჭერს, ჩინეთს აქვს უამრავი თვითონ პრობლემა ტერიტორიული, ხო? ასეთიც და ისეთიც აქვს, თვითონ აქვს ოკუპირებული ტიბეტი და არის ტერიტორია, რომელსაც თვლიან, რომ ინდოეთს აქვს ოკუპირებული ჩინეთიდან რაღაცა. ამიტომ მე მგონი ეს ძალიან სიტუაციურია, ახლა ჩინეთს აწყობს, რომ რუსეთი გაძლიერდეს, როგორც ამერიკის, ვთქვათ, საწინააღმდეგო ბერკეტი. აბსოლუტ არ ეხატებათ არანაირად გულზე და ცხადია, ჩინეთის ეს კარგია, ჩინეთი ძალიან მერკანტილური საზოგადოებაა, ხო, ანუ პრინციპებზე დამყარებული არ არის რაღაც, ნუ, რაღაც საბაზოს გარდა. და გასაგებია, რომ რაც უფრო მეტი ემბარგო იქნება რუსეთს ევროპიდან და ამერიკიდან, მით უფრო მეტი ტავტობს იყიდის ჩინეთი და გაზს რუსეთიდან. ამიტომ ეს არის ჩინეთის როგორც აი რაღაც ნაჩუქარი იაფი ენერგორესურსები. ამიტომ ძალიან გასაგებია მათი რეაქცია. კარგი, დიდი მადლობა.